მშვიდობისა ეთერშია ბახოსანაიას ხალხის პოლიტიკა, რომელსაც დღეს მე ჟურნალისტი ნინო ჟიჟილაშვილი წარმოგიდგენთ. ესკალაციის პიკი განმუხტულია, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ კონფლიქტი დასრულდა. საკითხები, რომელიც აღელვებდა პანკისის ხეობის თემს და რომელიც სხვადასხვა დროს ყველა ხელისუფლება მოახერხა და კიდევ უფრო მეტად გააქტუალურა, ადგილზე დარჩა. პანკისის ხეობის სპეცოპერაციის მეორე დღე ხალხის პოლიტიკაში ადგილობრივები, ხელისუფლება, ჰესის საშენების მომხრეები, უფლებადამცველები 2 საათის განმავლობაში. გააჩინა პანკისში ხანძარი. ეს ის მშენებლობა, მოსახლეობის პროტესტი და სპეცრაზმი ხეობაში. რატომ ვერ მოხერხდა მოქალაქეების დროული და სწორი ინფორმირება? არა შენდება, არავით არის, ეს არის სიკვდილის წესები. ციხლის უკანასკნელ წვეთამდე იბრძოლებენ ხალხის. ჩვენი დაშენება უნდა და ჩვენ ვერ დავშენდით. 50-მდე დაშავებული პროტესტის მონაწილე და სპეცრაზმელი. თავრობა სოფელ ბირკიანში ვინცად ხედავს პრობლემას. ჩვენთვის ძალიან დიდი კითხვის ნიშნებია ესეთი ესკალაცია, ასე სწრაფად, რატო, რა მიზნით და ვის ინტერესებში მოხდა. თითოეული ადამიანი, რომელმაც გაბედა პოლიციელზე, თავდასხმა იქნება შესაბამისად დასჯელი. მოლაპარაკების შედეგი, რამდენი ხნით შეჩერდა მშენებლობა, რას ფიქრობს ხალხი? ვიბრძოლებთ ბოლომდის. ვიბრძოლებთ, არ გვინდა, რატო რისკულიზე ჩაგრავენ, რატო ფეხებს რატო გთელავენ. რაღა ამ პანკის ხეობას დაჩვიდოთ. ალბათ უნდა ჩვენი გასახლება აქ დაშილო. ხალხის პოლიტიკაში დღეს პანკისის ხეობის მოსახლეობა საკუთარი პრობლემებით და ხელისუფლება პასუხებად. მინდა წარმოგიდგენოთ ჩვენი სტუდიის სტუმრები, მათგან უმრავლესობა ჩამოსულია პანკისის ხეობიდან. დიდი მადლობა მათ ამისთვის. სულხან ბორძიკაშვილი, ჟურნალისტი, სამოქალაქო აქტივისტი, ბესარიონ გონაშვილი, უხუცესთა კრების წევრი, ასევე უხუცესთა კრების წევრი ვაჟა წინწალაშვილი, ასევე ემზარ ტოხოსაშვილი, ალტერნატიული კრების წევრი ლუიზა მეთოშვილი. მადლობა თქვენ ყველას და ჩვენი უფლებადამცველები, რომლებიც ამ საკითხში ჩართულნი იყვნენ თავის დროზე და ახლაც ბუნებრივად გააქტუალურდნენ. ეს გახლავთ თამთა მიქელაძე EMC-დან და ასევე სულხან სალაძე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან. ვიდრე ჩვენ დავიწყებთ კონკრეტულად საუბარს და მე ბევრი კითხვა მაქვს თქვენთან, ვინაიდან დღეს უკვე შედარებით სიმშვიდეა გუშინდელთან, შეგვიძლია რომ უფრო მშვიდად ვისაუბროთ. მე მოვისმინოთ სულ რამდენიმე წუთის წინ ამ თემაზე პრემიერ-მინისტრისა და შინაგან საქმეთა მინისტრის მხრიდან გაკეთებული კომენტარები. რომელშეთაგანმა იხილა პანკისის ხეობაში ეს არის სრულიად მიუღებელი. პირველი, ჩვენ ცხოვრობთ სამართლებრივ სახელმწიფოში და საქართველოში დაცულია ყველა ადამიანის უფლებები. ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აქვს სურვილი გამოხატოს მშვიდობიანი პროტესტი, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მონოპოლარი, რაც აქვს ჩვენს ხელისუფლებას. მთელი ამ 6 წლის განმავლობაში ჩვენ ამის კაფეო დემონსტრირებას ვახდენთ. ბუნებრივია ის ვინც დაარღვევს კანონს, მით უმეტეს იმ გზით, რაც ჩვენ ვიხილეთ გუშინ, აგრესია ჩვენს სამართალთან დაცულებას, ეს არის სრულიად მიუღებელი. აქედან გამომდინარე ბუნებრივია კანონის პასუხიც იქნება ადეკვატური. მეორე, პანკისის ხეობაში ცხოვრობენ ნამდვილი პატრიოტი ადამიანები და მოქალაქეები ჩვენი ქვეყნის. და მე განსაკუთრებული პატრიოტიზმით სურს მათ მიმართ. ჩვენ არასდროს არც ერთ რეგიონში, დასახლებულ პუნქტში თუ სოფელში არ განვიხორციელებია არც ერთი პროექტი, ისე რომ არ ყოფილიყო კონსულტაციები და დიალოგი მოქალაქეებთან. ეს არის სწორედ ჩვენი ხელისუფლების ხელწერა და იცით რომ ეს დიალოგი გრძელდება. მე მსურს განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო სამართალდამცველებს ყველას, ვინც გუშინ იღებდა მონაწილეობას. იმიტომ რომ მათ კიდევ ერთხელ მოახდინეს დემონსტრირება თავისი მაღალი პროფესიონალიზმის. და
ძალიან მაღალი დონის თავშეკავების და ჩემი აზრით თავშეკავება ეს არის ძალიან მაღალი პროფესიონალიზმის ინდიკატორი. თითოეულ მათგანს კიდევ ერთხელ მსურს განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო. მეოთხე უშინას და დღესაც ჩვენ მოვისმინეთ სრულიად უსაფუძვლო კომენტარები იმ ადამიანებისგან, რომლებიც შეიძლება შეცდომაში არიან შეყვანილი ან არიან დაკავებული ძალიან იაფასიანი პოპულიზმით, რომ თურმე საქართველოს არ სჭირდება ენერგეტიკის განვითარება. საქართველოს ყავს ორი მტერი. ეს არის ოკუპაცია და სიღარიბე. ჩვენ უნდა დავამარცხოთ სიღარიბე. სიღარიბის დამარცხება გადის ეკონომიკის განვითარებას. ეკონომიკის განვითარებისთვის საჭიროა დამატებითი ენერგია. ელექტროენერგიის და დამატებითი სიმძლავრის მშენებლობის გარეშე შეუძლებელია ჩვენ გავუკლავდეთ იმ გამოწვევებს, რაც გვაქვს ეკონომიკაში საქართველოში. ეს არის შეუძლებელი. ეს არის ძალიან მარტივი ეკონომიკური კანონზომიერება. ჩვენ მივისწრაფით ცხოვრების დონის გაუმჯობესებისკენ, რომ მიუახლოვოთ ის ევროპულ დონეს. იგივე აღმოსავლეთ ევროპაში რამდენჯერმე აღემატება ელექტროენერგიის მოხმარება ერთ სულ მოსახლეზე, რაც ჩვენ გვაქვს საქართველოში. ეს ნიშნავს ძალიან მარტივ ჭეშმარიტებას. როდესაც გაივითარდება ეკონომიკა, მას სჭირდება დამატებით ელექტროენერგია. მაგრამ რა თქმა უნდა, არასდროს არ მოხდება ისე ჩვენი ხელისუფლების პირობებში, რომ ენერგეტიკის განვითარება ხდებოდეს ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესის ხარჯებზე ან იმის ხარჯზე, რომ რაღაც ეკოლოგიას მივაყენოთ ზიანი. ეს არის გამორიცხული. ეს არის გამორიცხული. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მსურს ყველა მხარეს მოუწოდო, რომ ვაკეთოთ კომენტარები ემოციების გარეშე და ძალიან გთხოვთ, ნუ დავეყრდნობით სხვადასხვა ტიპის გადაუმოწმებელ ინფორმაციას. ეს ნამდვილად არ იქნება სწორი რეაქცია პასუხისმგებელი მოქალაქეებიდან ამ სიტუაციაში. სამწუხარო დღე იყო ყველასთვის. დღეს მშვიდდებით, ხმარდებით ვაანალიზებთ ყველა. რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტრო სრული პასუხისმგებლობით აცხადებს, რომ დაიცავს თითოეული მოქალაქის და თითოეული სამართალდამცავის უფლებებს და შესაბამისად ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ დეტალურად გამოვიძიებთ ყველა ჩადენილ დანაშაულს, რა თქმა უნდა, გულისხმობს ისეთ დანაშაულსაც, რომელიც იყო მოქალაქის და პანკისის მოსახლეობის წინააღმდეგ ჩადენილი. ეს არის ჩვენი პოზიცია და აქ ჩვენ არ ვიჩქარებთ. ვიქნებით წყნარი, შვიდი და შესაბამისად ჩვენი ყველაზე დიდი აქცენტი გაკეთდება იმაზე, რომ ყველას კონდეს ამ მიმდინარე გამოძიების მიმართ მაღალი ხარისხის ნდობა. პანკისში დილის 8 საათზე წყნარად მშვიდად 35 კახეთის სამხარეო პოლიციის თანამშრომელი იმისთვის, რომ მათ უზრუნველყოთ მშენებლების უსაფრთხოება, რისით ხოვნიც ოფიციალურად ჩვენ მოგმართა ეკონომიკის სამინისტრომ, შევიდნენ აი ამ ლოკაციაზე. მას შემდგომ რაც განხორციელდა მათზე თავდასხმა, მოხდა რა თქმა უნდა დამატებითი ძალების მობილიზება. ეს, მეგობრებო, არის ფაქტი, ჩვეულებრივი ფაქტი, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო, ისევე როგორც გამოძიება, რომელიც უკვე პროკურატურაში აღწრულია, იყო თუ არა და ქონდა თუ არა ადგილი პოლიციის მხრიდან უფლებამოსილების გადამეტებას. ჩვენ აქ აბსოლუტურად ტრანსპარენტულად ვიქცევით და მოვიქცევით. და რატომ? იმიტომ რომ ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია დავადგინოთ სრული ჭეშმარიტება. ჩვენ მოვისმინეთ მამუკა ბახტაძის და გიორგი გახარიას კომენტარები. მოდით დავიწყოთ ჩვენი სტუმრებით პანკისიდან ბატონი ემზარტო ხოსაშვილი, ალტერნატიული კრების წევრი. მინდა აი ხა ვისმენდით ერთად პრემიერის განცხადებას, რომელიც ახლა გამოჩნდა პირველად აი ამ კონფლიქტის შემდეგ, გასულია დღე ნახევარი ხომ დაახლოებით და ასეთ რამეს ამბობს მამუკა ბახტაძე. აგრესია არის მიუღებელი, პასუხი იქნება ადეკვატური. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი გზავნილი, რაც პრემიერ-მინისტრმა გითხრა. თუმცა მან ასევე თქვა, რომ ინტერესები იქნება გათვალისწინებული მოქალაქეების და ყველაფერი ეს საჭიროა სიღატაკის დაძლევისთვის და დანარჩენი თქვენც მოისმინეთ. აი მთავარი ფრაზა აგრესია არის მიუღებელი, პასუხი იქნება ადეკვატური. თქვენ რას გეუბნებათ ამით პრემიერი? პრემიერი მაგით მოსახლეობას ეუბნება, რომ დავიწყოთ იქიდან, რომ ამ ხელისუფლების ხალხი არ ჩამოსულან, მოსახლეობას არ შეხვედრიან, არ გააცნეს თავიანთი გეგმა, სად უნდა აშენებულიყო, სად შენდება
რა საფრთხეებს შეუქმნის ხეობის ხალხს მოსახლეობას, რა პირობებში ექნებათ ცხოვრება მაგ ჰესის აშენების შემდგომ არანაირი პირობა განხილული იქ არ ყოფილა არც ერთი ministri არ მისულა ადგილზე სადაც აღნიშნული ჰესი უნდა აშენდეს ადგილზე არ გასწორებიან სიტუაციას ჩვენი ექსპერტებიც საყვალ, ჩვენი ადვოკატებიც საყვალ გასაჩივრდა, გავასაჩივრეთ ეს ადგილები, დღესაც ფაროზე არის შემოდებული ეს საჩივრები, დღესაც განხილული არ არის. ბატონ დარია, ლუკაცრავთ, აბა რო ამბობენ რომ ჩავდიოდით, ვესაუბრებოდით, უმეტესობა თანახმა იყო ჩვენ ეს ორი დღეა გვესმის. სრული სიცრუე, ადამიანურად, კაცურად გეუბნები, სრული სიცრუე, ჩვენ ვლოცულობთ მეჩეთში დავდივართ და ჩვენ ცდარი სიტყვის წარმოთქმა მიუღებელია, საერთოდ ტყუილის თქმა აღზევილია ჩვენთან, მაგრამ რომელიც ლოცულობს და რომელიც შედის მეჩეთში, გამორიცხულია რომ მან ტყუილი ვთქვათ. ოჯახებში შევდიოდით, ასე ამბობს კომპანიის წარმომადგენელი. ერთი წელი ჩვენ იმაში გამოვიყენეთ, როცა პირველი ეგ არის მატყუარა, ეგ არის ხეობას იგდეს მასხარად. აი ესეთ რამეების შეთავაზება შეიძლება ხალხს რო საქონლისთვის თივას მოგიტანთ, მოდით თქვენთან იმ რამდენი თუკი დაგჭირდება, იმას მოგიტანთ, იმას დაგიყრით, წყალს ცისტერნები დაგიდგამთ. აი ესეთი მასხარად აგდება შეიძლება ხალხისა. ამას გეუბნებოდნენ. ამას გეუბნება კაცი, ადამიანმა პირში ვეტყვით. დიახ. აგე კაცი რომ ეს ფუნქცია ქონდა ეს სადაშენდებოდა სადამთავრდებოდა როცა შევხვდით ორჯერ შევხვდით ბატონი მარნეულის მაჟორატორია მგონი ისა თამაზ ნავერიანი იმასთან თან დასრებით შევხვდით მან და ორჯერ აქონდა მეორედ შევხვდით შემოდგომით იყო ეს ორი შეხვედრა იყო ორი შეხვედრა იყო მეორედ შევხვდით მეჩეთთან უთხარით რომ არა ვარ წამოსვლები მაგ პირობებზე რანაირი პირობებიც არ დაგვიყონოთ ჩვენი ცხოვრება გვინდა ჩვენ სიჯანსაღეს ჯანმრთელობას ვუფრთხილდებით ჩვენ გვინდა ცხოვრება ჩვენ მომავალ თაობას უნდა ცხოვრება ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ამ ხეობაში და აქ ჩვენი უსკრილის პირას ნუღარ მიყევართ ჩვენი ცხოვრება შეუძლებელი იქნება ფაქტიურად გაუსაზის პირობებში გვექნება ცხოვრება ეხლა აღარ ვიტყვი არ მინდა დავაკონკრეტო ყველაფერი კარგად იციან რამდენი პროცენტია წინააღმდეგი რამდენი პროცენტია მაგათ ხარეს ეგ არის 3% ხალხი ყავთ ან იორდანიშვილი შეიყვანეს ჩვენ ხალხმა კატეგორია ხალხმა რომელიც რომ მაგის ხარეს არიან ან იმათ შეიყვანეს შეცდომაში იორდანიშვილი და через იორდანიშვილმა შეიყვანა სახელმწიფო რომ ამ ამოდენა ჯარით ჩამოვიდა და აწევა მთელი ხეობა აი ეს შინაგან საქმეთა მინისტრი რომ ამოდენა იმით ჩამოვიდა ხეობაში. გაგიბრუნდებით ბატონ ტარია, ლუიზას მინდა ვკითხო სამოქალაქო აქტივისტს, რომელიც სულ ჩანს აი ესეთ პროცესებში ხოლმე, აი რაღაც განსაკუთრებული მოხდა გუშინ პანკისში, ეს არის აშკარად, განსაკუთრებულად ნეგატიური, განსაკუთრებულად ცუდი, ხო? მაინტერესებს, როდესაც აი ხათ ჩვენ მოვისმინეთ შინაგან საქმეთა მინისტრის მხრიდან, რომ წყნარად მშვიდად მშენებლების უსაფრთხოებისთვის 35 პოლიციელი აყვა მშენებლებს ხო მიგ ტექნიკას ლუიზა გეტყვით ორ სიტყვას მაგარზე დილით ადრე მივედით ჩვენ ეს არის ცდარი სიცრუე 35 10 ჯერ მეტი იყო 10 ჯერ 35 დილით ადრე ღამიანად ხავთ შეყვანილი სპეცტექნიკა თუკი ხალხი თანახმა იყო ტექნიკა რა შეჭირდებოდა როდის გაიგეთ თქვენ რომ იქ ტექნიკა დილით გავიგეთ 7 საათზე დაგვირეკეს რაღაც ტექნიკა ამუშავდა სპეცნაზის მანქანები დარბის აქაო და მაშინ დილიდანვე თქვენ რომ მიხვედით იქ სპეცტექნიკა უკვე იყო სულ გატენილი იყო სპეცტექნიკა პოლიციის სპეცდანიშნულების რაზმის და პოლიციაც იყო გასაგებია ლუიზა თქვენ მოკლედ წინა კითხვიდან დავიწყებდი მოსახლეობასთან კომუნიკაციის ნაწილი რაც აღნიშნა ხო როგორც პრემიერ-მინისტრმა ასევე შინაგან საქმეთა მინისტრმა დიახ არ უარყოფთ რომ კომუნიკაცია მათ ხეობის მოსახლეობასთან ქონდა მაგრამ გუშინდელმა დღემ ძალიან დაანათლად აჩვენა რომელ მოსახლეობასთან ქონდათ მათ კომუნიკაცია იცით ჩვენს თემში ბუნებრივია არსებობს რაღაცა ჯგუფი რომელიც თქვათ მომხრეა ჰესის მშენებლობის მაგრამ ეს ჯგუფი ყოველთვის იყო თავიდანვე ყოველთვის იყო უმცირესობაში მაგრამ მოლაპარაკების ნაწილში როგორც ხელისუფლება ასევე კომპანია ყოველთვის ირჩევდა იმ აუდიტორიას რომელიც არ იყო წინააღმდეგი ჰესის მშენებლობის ჩვენ მუდმივად მთელი ამ 1 წლის განმავლობაში აქტივისტები და ის ნაწილი რომელიც წინააღმდეგი ვიყავით ჰესის მშენებლობის ვითხოვდით რომ მათ დახურულ შეხვედრების პრაქტიკა რომელიც არსებობს დღემდე ასე არ შეხვედრილიყვნენ მოსახლეობას და გამის რამე და იცით კითხოთ ანუ მოდით ასე დავარქოთ ყოველთვის თავის სახელი ხელისუფლებას ხავს იქ
ჭადებს ჩავსვა თავისი ხალხი. ისევე როგორც ყველგან ყვება და ხვდება ამ თავის ხალხს. კი ბატონო, თავიანთი შეხვედრები იყო და კომუნიკაცია შედგა და მომხრეები ყავს. კი ბატონო, ყავს თავიანთი აქტივი, ბუნებრივია, ყველა პოლიტიკურ მთავრობას, ყველა რეგიონში და ყველგან ყავს თავისი აქტივი, ხო ეგრეა? ეს იყო აქტივთან შეხვედრები. ეს იყო სრულად აქტივთან შეხვედრა იმ ადამიანებთან, რომლებიც ლობირებენ ამ საკითხს პანკისის ხეობაში. და შესაბამისად წარმოდგენა როგორც პოლიტიკურ მთავრობას, ასევე ერთეულმა ადამიანებმა ხეობიდან, ვინც აიღეს საკუთარ, ესე ვთქვათ, თავზე სიტუაციის იქ დაალაგება და ვთქვათ, მოწინააღმდეგეების დაშოშმინება და ესე ვთქვათ, უმრავლესობის მოყვანა იმ აზრზე, რომ ეს ჩვენთვის მომგებიანი იყო, აი მსგავსმა წარმოდგენება რეალურად ძალიან ცუდ სურათამდე მიგვიყვანა. რაც შეეხება გუშინ დილით განვითარებულ პროცესს, ისეთ არ გავს ეს ამ ხელა სპეცტექნიკის მობილიზება, ამ ხელა სპეცრაზმის მობილიზება არ ნიშნავდა ჩვეულებრივი, ესე ვთქვათ, ანუ მოსალოდნელ საფრთხეს, ან წინააღმდეგობის ისეთ ტიპის წინააღმდეგობა, სადაც მსგავსი ტიპის მობილიზებოდა შესაძლოა სახელმწიფო სჭირდებოდა. ამან დატოვა განცდა, რომ ძალიან კარგად ქონდა წინასწარ გათვლილი ხელისუფლებას, რასაც აკეთებდა. გუშინდელმა დღემ ამას ღიად ვიტყვი, არ ვიცი, შეიძლება ვცდები. ყოველ შემთხვევაში, ჩემი შეფასებით, გუშინდელმა დღემ ძალიან ხელსაყრელ მდგომარეობაში ჩააყენა სახელმწიფო და ის რეპრესიული პოლიტიკა, რომელსაც ის წლების განმავლობაში ხეობასთან მიმართებაში არსებობდა, გუშინდელი ინციდენტით მან მთლიანად საზოგადოებას დაანახა. აი, როგორი აგრესიული საზოგადოება ცხოვრობს ხეობაში და დიახაც მნიშვნელოვანია, რომ მსგავსი ძალისმიერი მეთოდის გამოყენებით ის ებრძოლოს მოსახლეობას. პროვოკაცია და ხეობელები შეიძლება ამ პროვოკაციას წამოაგეს. ეს იყო პროვოკაცია და ხეობა წამოიგო მიზან მიმართულ პროვოკაციას. იმიტომ რომ რეალურად გუშინდელმა დღემ თუ ვინმე ჩააყენა წაგებულის მდგომარეობაში, ეს ისევ არის ჩვენი ხალხი და ისევ არის ხეობა. იმიტომ რომ ყველაზე ნაკლებად ვისაც აწყობდა მსგავსი ინციდენტი, ეს იყო ხეობის მოსახლეობა. ამიტომ ცალსახად იმის თქმა, რომ ესე ვთქვათ, გუშინდელი, ანუ პროვოკაციის ნაწილი რას ვამბობ, ეს სურათი არ დადგებოდა ხელისუფლებასაც და კომპანიასაც სწორი კომუნიკაცია რომ ქონოდა ხეობის მოსახლეობასთან. თუმცა წინააღმდეგობა ფაქტია რომ იქნებოდა, ხო, ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ როგორც აი ბატონმა ტარიელმაც გითხრა აქ, გადაჭრით არანაირ არაფერი არ გინდოდა. თქვენ გინდოდა დინარე თქვენ სოფელში და დამთავრდა წერტილი, ხო? არიღებდით შემოთავაზებებს. ძალიან მარტივი, ვთქვათ, ლოგიკა, ხო, როდესაც ვიღაცა თუნდაც ერთი ჩვეულებრივი ადამიანი, როცა გინდა რომ სიკეთე გამიკეთო და მთავაზობ, უნდა მკითხო მინდა თუ არა ეს, ჭირდება თუ არა ეს. ჩვენ რეალურად მთელს ამ პროცესში გამოვედით ის ჯგუფი ჩვენი ქვეყნის, რომელიც წინააღმდეგია სახელმწიფო განვითარების, წინააღმდეგია ქვეყნის ენერგო დამოუკიდებლობის, რეალურად ჩვენ მიზანი ეს არ არის. ჩვენ მინდა დაგაცნოთ რომ ასე არ გამოხვედით, უბრალოდ შესაძლოა ნაწილობრივად ეს მიზანი როგორც მე ვბრძანებთ იყო. კი ბატონო, შეიძლება ეს დაშვება გავაკეთოთ. მოდი აბა ვკითხოთ თქვენ უფლებადამცველებსაც, გადმოვინაცვლებთ ჩემგან მარცხენა ფლანგზე. თქვენ გიცავთ ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენლობა, ვინაიდან ამ პროცესში როგორც ახლა აღმოვაჩინეთ, ჩვენ დიდი ხანია ისინი ჩართულნი არიან. მოდით ვკითხოთ თამთა მიქელაძეს, აქვს თუ არა ასეთ ეჭვებს საფუძველი. მე მესმის რომ თქვენ შეიძლება ხა სულ სხვა მიმართულება უფრო კარგად დაგვისაბუთოთ და ამის შესაძლებლობასაც მოგცემთ. თქვენ პირველ რიგში ამ ემოციურ განწყობაზე რა აღქმა გაქვთ თქვენ? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს და მადლობა, რომ ადგილობრივებს აძლევთ მშენებლობის და საკუთარი განწყობების და იდეების გაზიარების შესაძლებლობას. პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას ის, რომ მე ვიტყოდი, რომ ეს იყო სრულიად გაუაზრებელი და უპასუხისმგებლო ნაბიჯი, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გუშინ გადადგა. მე ვფიქრობ, რომ ხეობასთან ჰესების თაობაზე პოლიტიკური მოლაპარაკებების რესურსი ჯერ კიდევ არ იყო ამოწურული. რამდენიმე დღის წინ პანკისის ხეობაში იმყოფებოდნენ მთავრობის კაბინეტის წარმომადგენლები, მათ შორის მინისტრები და სწორედ ამ შეხვედრებზე ადგილობრივებს ისინი დაპირდნენ, რომ შეიქმნებოდა დემოკრატიული პოლიტიკური პროცესი, სადაც ექსპერტები ჩაერთვებოდნენ და ჰესების თაობაზე მშენებლობა გაგრძელდებოდა. ეს იყო წინა კვირას. გასულ კვირას. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ჰესის მშენებლობის დაწყებაზე საუბარი არ ყოფილა. ამაზე არ ყოფილა, ამაზე ალბათ სულხანი უკეთესად ილაპარაკებს, რომელიც უშუალოდ ესწრებოდა ამ შეხვედრას.
შეხვედრას და ჩვენ რეალურად მათ შორის ჩვენს ვფიქრობდით, რომ დაგვეორგანიზებინა ეს შეხვედრა, ვფიქრობდით თარიღზე, რათა პლატფორმაზე, პროცესზე შეხვედრის და სრულიად მოულოდნელად კვირას გამთენისას შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო საპოლიციო მასშტაბური საპოლიციო ღონისძიება რეალურად ხეობაში. დღეს საუბარი იმაზე, რომ მხოლოდ 35 პოლიციელი იყო ადგილზე, ეს რეალობას არ შეესაბამება და ადგილობრივები ამას ყვებიან. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენთვის ბუნდოვანია, რატომ ქონდა შინაგან საქმეთა სამინისტროს იმთავითო ესკალაციაზე ორიენტირებული გეგმა, ხო? იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საპოლიციო ღონისძიებებზე ვლაპარაკობთ, აქ მთავარია რა გეგმით მოქმედებს პოლიცია. და ჩვენ დავინახეთ, რომ სიტუაციის ესკალაცია ორივე შემთხვევაში სულ თავიდან, როცა ეს ღონისძიება დაიწყო და უკვე მეორე ეტაპზე, როცა თელავში მიმდინარეობა და მოლაპარაკება, ისევ პოლიციის ქმედებებმა გამოიწვია, როცა მოლაპარაკებების პარალელურად შინაგან საქმეთა სამინისტრომ დამატებითი ძალების და ტექნიკის შეყვანა დაიწყო ხეობაში. ცხადია, ეს საკითხი პირველ რიგში ეკონომიკური საკითხია და შემდგომში ეს არის პოლიციის საკითხი. ეკონომიკური საკითხია ალბათ იმიტომ, რომ ჩვენ ვარაუდობთ, რომ სწორედ ნათია თურნავას დანიშვნის შემდეგ, რომელიც პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ღიად არის ენერგო პროექტების ლობისტი მთავრობაში, ის წლების განმავლობაში იყო ენერგოკორპორაციის აღმასრულებელი დირექტორი და GI ჯგუფის საბჭოს წევრი და თქვენ ისიც იცით, რომ უკვე ბოლო რამდენიმე წელია სხვა რეგიონებში და პანკისი არ არის გამონაკლისი, ეს არის სვანეთი, რაჭა, გუდამაყარი, აჭარა, ადგილობრივების პროტესტი ძალიან მაღალია, იმიტომ რომ ჰესების მშენებლობის ნებართვები გაიცა სიტუაციის და გარემოს დაცვის ინტერესების სრული უგულებელყოფით კვლევის გარეშე, ამიტომ ადგილობრივი გლეხები, რომლებიც ყველაზე კარგად იცნობენ საკუთარ ბუნებას და იმ შესაძლო რისკებს, რომელიც ამ ბუნებაში ჩარევამ შეიძლება განაპირობას, ისინი ბუნებრივად ამბოხდებიან ამ პროექტების წინააღმდეგ. თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ ჰესი რაღაცნაირად სტიგმატიზირებულია, შეიძლება ითქვას ასე თუ ითქმის პროექტებზე, იმიტომ რომ მოიაზრება, რომ ის აფუჭებს ბუნებას და როგორც წესი მოქალაქეები ამ პროექტის მიღმა ხედავენ მხოლოდ ზარალს საკუთარი თავისთვის და მოგება სხვისთვის, ხო? რაღაცა ესეთი მოდელია ჰესთან დაკავშირებული. აი ამ შემთხვევაში როგორც თქვენ შეგიძლიათ დაგვიდასტუროთ, რომ ინფორმირება საზოგადოების არ ყოფილა, ხომ? რა სარგებელი მათ გარდა იმის, რომ დაპირებია, რომ თივას მოგიტანთ, წყალს მოგიტანთ ბიდონებით, სარწყავი თუ არ გექნება ჩვენ მოგამარაგებთ, ანუ რაღაც ეს გრძელვადიანი, ნამდვილი ინფრასტრუქტურული პროექტი, რაიმე მათ შეეთავაზათ სარგებლად, აი რაიმე იყო ჩადებული მათთვის სასარგებლო. ანუ პირველ რიგში პრობლემა არის ის, რომ საერთოდ მეცნიერული ანალიზი რაზე მოქმედება ექნება ჰესებს არ ხდება, ჩვენ მათ შორის პანკისის ჰესებში წავაწყდით სხვა ჰესებიდან დაკოპირებულ გეზეშებიდან დაკოპირებულ ნაწილებს და საერთოდ ელემენტარული კვლევაც არ არის ჩატარებული. არ არის შეფასებული მაგალითად ეკოლოგიური ზიანი, რომელიც მათ მიედგება, კუმულაციური ეფექტი, ხო? ეკოლოგიური ხარჯი. დღეს ერთ გარემონებას უნდა გავუსვა ხაზი, რომ როდესაც დღეს ხელისუფლებას ლაპარაკობს, მოდიოთ 5 მეგავატიან ჰესზე, ხო? მაშინ როდესაც ეს არ შეესაბამება ბოლომდე რეალობას, იმიტომ რომ პანკისის ამ პატარა ხეობაში უკვე არსებობს 2 ჰესი და მესამე მცირე ჰესი, რომელზეც ახლა ვლაპარაკობთ, რომელიც სოფელთან ახლოს უნდა აშენდეს, იქნება მისი გაგრძელება რეალურად და ხეობის დასაწყისში კიდევ დამატებითი ჰესის, მეოთხე ჰესის მშენებლობა იგეგმება. ამდენად ჩვენ საუბრობთ ჰესების კასკადზე. დღეს ლაპარაკი რასაც მცირე ჰესი და რა ტიპის ზიანი შეიძლება მიაყენოს გარემოს ამ ჰესმა, ეს მსჯელობა იმთავითვე გადამალავს და განზრახ გადამალავს რეალობას. და ეს რეალობა ამდაგვარია, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ ამ მცირე ხეობაში 4 ჰესის კასკადზე, ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ დიდი ნაწილი წყლის მოექცევა მილებში და ხეობას, რომელსაც დღესაც აქვს წყალზე წვდომის პრობლემა და სასმელი წყლის პრობლემა, სათიბების პრობლემა, რეალურად მდინარის დიდი ნაწილის მილებში მოქცევა ბუნებრივია, რომ წყლის რესურსს კიდევ უფრო მეტად შეამცირებს. მოსახლეობა ხედავს ამ ორმა ჰესმა უკვე რა ტიპის ზიანი გამოიწვია, როგორ შემცირდა მდინარის რესურსი ამ ხეობაში და ბუნებრივია, რომ მათ ისინი დარდობენ, ხო, ბუნების ცვლილებაზე და მათთვის იგივე სასმელი წყლის შემცირებაზე, რომელიც ცხადია სოციალურ პრობლემებსაც გამოიწვევს. თქვათ, ადგილობრივები ასევე საუბრობენ იგივე ტურიზმის საკითხზე, ხო? იმიტომ რომ ამას დაუბრუნდებით ჩვენ თამთ აუცილებლად ბევრი დრო გვაქვს უბრალოდ. ამდენად მე უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ რა იყო პოლიტიკური ლოგიკა, მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებამ ახალი მინისტრის პირობებში მათ აქვთ გადაწყვეტილება, რომ და გაანაახლონ საზოგადოებრივი პროტესტით შეჩერებული ჰესების მშენებლობა სხვადასხვა რეგიონებში და გაატარონ აგრესიული
პოლიტიკა და მათ დაიწყეს პანკისის ხეობიდან სწორედ იმიტომ რომ აქ რეპრესიული პოლიტიკის გამართლება უფრო ადვილი იქნებოდა, ხო? იმიტომ რომ პანკისის ადგილობრივ თემზე გარკვეულწილად ორიენტალისტური მზერა და წარმოდგენა რომ ეს არის განსაკუთრებულად რადიკალური ან ასეთი მებრძოლი ჯგუფი, რომელიც წინააღმდეგობას გაწევს, კი მათი რეპრესია თითქოს ლეგიტიმიზებული. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ლოგიკა იყო და მეორე ლოგიკა ეს არის კომუნიკაციის პრობლემა, ლუიზა რაზეც საუბრობდა და ბატონი ტარიელი, რომ სინამდვილეში დემოკრატიული კომუნიკაცია ხეობასთან ხელისუფლებას არ აქვს და მათ საზოგადოებრივ განწყობებს და უკმაყოფილების შესახებ სწორი ინფორმაცია ადგილიდან ვერ მიიღეს. თქვენ სადასტურებთ, რომ ხელისუფლება მუშაობდა მათივე მომხრეებთან, ისედაც კეთილგანწყობილ და ლოიალურ საზოგადოებასთან და რეალურად მათ ვისაც ჰქონდათ პროტესტი, ამ სეგმენტთან ხელისუფლებას არ უმუშავია. ჩვენ ახლა გვყავს ჩართვით პარლამენტის წევრი სოფო კილაძე, ქართული ოცნების წარმომადგენელი, უპასუხებს დღეს ჩვენ შეკითხვებს, ის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხელმძღვანელია. საღამშვიდობისა, ქალბატონ სოფო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. აი, ცოტა ხნის წინ შინაგან საქმეთა მინისტრმა თქვა ასეთი რამ, რომ ჩვენო ახლა მშვიდდებითო, წნარდებით და ყველაფერს ისევ აანალიზებთო, ბუნებრივია თქვენც ალბათ ამ პროცესში ხართ. მაინტერესებს აი ამ გაანალიზების პროცესში გაჩნდა თუ არა თვითკრიტიკის ელემენტები. ანუ ქართული ოცნების ხელისუფლება ანალიზებს თუ არა ერთ კონკრეტულ მიმართულებასაც შეცდომებს, საკუთარ შეცდომებს პროცესში. საღამშვიდობისა ნინო, მივესალმებით დამსწრე საზოგადოებას, თქვენს მაყურებელს და მადლობა მინდა გითხრათ ეთერში მოწვევისთვის ან ფრიად მნიშვნელოვან და მტკივნეულ თემასთან დაკავშირებით. თქვენ ბრძანეთ მკითხეთ არის თუ არა თვითკრიტიკის ელემენტებიო ქართული ოცნების ხელისუფლებაში. მე უფრო მეცაც გეტყვით. თავიდანვე როგორც კი ნახეთ ეს კადრები, მე პირადად გამიჩნდა განცდა, რომ აქ იყო სერიოზული ნაკლებობა კომუნიკაციის და ეს აუცილებლად უნდა ვთქვათ და უნდა ვაღიაროთ. იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენი კონსტიტუცია ადამიანებს და თითოეულ ადამიანს აძლევს გარანტიას, კონსტიტუციურ გარანტიას, რომ ყველა ადამიანი უნდა ცხოვრობდეს ჯანსაღ გარემოში, თითოეულ ადამიანს აქვს შეკრების და მანიფესტაციის უფლება და ასევე გამოხატვის თავისუფლება. ეს ყველაფერი, როდესაც არის კონსტიტუციის ჩარჩოებში, ეს ყველა უფლება გარანტირებული არის ადამიანისთვის. ამიტომ პირველ რიგში პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ეკისრება, რომ ყველა ამ უფლებით სარგებლობის შესაძლებლობა ჰქონდეთ ადამიანებს. აქ აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ როდესაც აქვს მოსახლეობის ნაწილს, არ აქვს მნიშვნელობა დიდ ნაწილს, პატარა ნაწილს პროტესტი, მათ უნდათ რომ იცხოვრონ ჯანსაღ გარემოში და თუ არის ჰესის აშენების აუცილებლობა, რაც ასევე ძალიან ლეგიტიმური საჯარო ინტერესი არის, წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ როგორ გვინდა იგივე ენერგოუსაფრთხოება მოვიპოვოთ იმ ქვეყნებისგან, რომლებიც მათ შორის ჩვენს მიმართ არიან მტრულად განწყობილები. ხო, ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენი ენერგოუსაფრთხოებისთვის, მაგრამ სად აშენდება ეს ჰესი, როგორ აშენდება, რა გავლენას იქონიებს ეს, ვთქვათ, ადგილობრივ კლიმატზე, რა გავლენას იქონიებს ეს ადგილობრივების ცხოვრებაზე და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს სჭირდება ბუნებრივია ძალიან მჭიდრო კომუნიკაცია ადგილობრივ საზოგადოებასთან და მჭიდრო კომუნიკაცია ასევე ფართო საზოგადოებასთან. აქ იყო ვფიქრობ ჩვენი სუსტი რგოლი და ამიტომ ვფიქრობ მოხდა ძალიან ბევრი ისეთი რამ, რაც შეგვეძლო თავიდან აგვეცილება. გასაგებია, ქალბატონ სოფო, ანუ თვითკრიტიკული ბრძანდებით კომუნიკაციის ნაკლებობის ნაწილში, რაც საინტერესოა თქვენი მხრიდან, მაინტერესებს ასევე თვითკრიტიკული ხართ თუ არა შინაგან საქმეთა სამინისტროს კონკრეტული ამ სპეცოპერაციის მისამართითაც, რომელიც მინისტრის თქმით დაიწყო 35 ადგილობრივი პოლიციელის გადაადგილებით, მაგრამ ახლა აქ სტუდიაში არიან პანკისის ხეობის მკვიდრნი, ისინი ვინც გუშინ ადგილზე იყვნენ, თქვენ ისინი ახლა გისმენენ და ისინი ამბობენ, რომ 35 პოლიციელზე გაცილებით მეტი იყო და თავიდანვე შეინიშნებოდა იქ სპეცტექნიკა. ასე რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იქ მივიდა ძალიან მობილიზებული, უკვე კონფრონტაციული პასუხის საპასუხოდ, ანუ გამზადებული იმისთვის, რაც მოხდა. აი ამ მიმართულებით თუ ხართ თვითკრიტიკული?
პირველ რიგში, რადგან ბრძანეთ, რომ თქვენს სტუდიაში ბრძანდებიან მოქალაქეები პანკისიდან, დავადასტურებთ ჩემს ძალიან ღრმა პატივისცემას ამ ადამიანებისადმი და ვიტყვი, რომ ეს ქვეყანა არის ჩვენი ყველასი და აუცილებელი არის, რომ გულთან მივიტანოთ თითეული მოქალაქის გასაჭირი. ამიტომ ის უკმაყოფილება, რაც იყო დაგროვილი, თქვათ, ადგილობრივ მოსახლეობაში, იმიტომ რომ თქვათ კომუნიკაცია არ იყო შესაბამისი და თქვათ შესაძლებელია მცდარადაც კი მიეწოდებოდათ ადამიანებს ინფორმაცია. ამის შემდეგ მოხდა ის, რაც მოხდა და რაც ვფიქრობ, არ გვეკადრებოდა მთლიანად ჩვენ ქართულ საზოგადოებას. ერთი მხრივ გვაქვს ჩვენ ადამიანის უფლებები, რომელიც აუცილებლად პრიორიტეტი არის და ამაზე უკვე ვისაუბრეთ ჩვენ სად გქონდა სუსტი რგოლი. მეორე მხრივ გვაქვს სახელმწიფო ინსტიტუტები და აქაც გვაქვს მაღალი საჯარო ინტერესი, რომ ეს სახელმწიფო ინსტიტუტები იყოს ძლიერი, ოღონდ კანონის ფარგლებში, რა თქმა უნდა. ანუ კონსტიტუცია, კანონმდებლობა განსაზღვრავს იმას, რამდენად ძლიერი არის ინსტიტუტები და ჩვენ მე მგონი თითოეული მოქალაქის ვალი არის ვცეთ პატივი ამ ინსტიტუტებს. აქაც უნდა აღნიშნოთ, რომ პოლიციელებიც ადამიანები არიან და მათაც აქვთ თავიანთი უფლებები, ამიტომ ის, რაც მოხდა, ვფიქრობ, იყო ძალიან არასასურველი რბილად, რომ ვთქვათ და მეორე მხრივ შეგვეძლო ამ ყველაფრის თავიდან აცილება და მე მგონია, რომ ისევ და ისევ აქაც იყო ეს გამოწვეული იყო ყველაფერი იმ არასწორი კომუნიკაციით თუ კომუნიკაციის ნაკლებობით, რაზეც უკვე ვისაუბრე. აქედან გამომდინარე, რაც საზოგადოებამ. დიახ, აი რაც რა დაინახა საზოგადოებამ ამ ყველაფრის. საზოგადოებამ დაინახა ის, რომ ერთი მხრივ არის მობილიზებული პოლიცია და ეს ჯავშან ტექნიკა არის თუ რაც არის, მეორე მხრივ არიან ადამიანები, რომლებიც ქვას და ჯოხებს ესვრიან პოლიციას და პოლიცია ასევე ესვრის ადამიანებს რეზინის ტყუებს და ცრემლსადენ გაზს უშვებს, ხო? ანუ ჩვენ გავდივართ აქ ბეწვის ხიდზე. მე მგონია, რომ ეს ჩვენი ყველას პასუხისმგებლობა არ აქვს მნიშვნელობა ეს ეთნიკური ქართველი იქნება, ეთნიკური ქისტი იქნება, სომეხი იქნება თუ ვინც იქნება, ამას აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეს ქვეყანა ჩვენია ყველასი, აბსოლუტურად ყველას გვაქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, თუმცა კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ყველას დიდი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, იმ ხელისუფლებას და მმართველ გუნდს აქვს, რომელიც არის ხელისუფლების სათავეში. ამიტომ მგონია, რომ რაღაცა ძალიან ემოციური ფონი იყო, რაღაცნაირად ის მოხდა, რაც არ უნდა მოხდარიყო და რაც შეგვეძლო თავიდან აგვეცილებინა და ვფიქრობ, რომ ჩვენ მოლაპარაკების გზით სიმშვიდით ერთმანეთის პატივისცემით შეგვიძლია ყველანაირი პრობლემის გადაჭრა, ისე რომ ადამიანის უფლებები იყოს მაქსიმალურად დაცული და მეორე მხრივ ასევე ჩვენ გქონდეს ის სახელმწიფო ინსტიტუტები, რომლებიც ჩვენი ქვეყნისვე ძლიერებისთვის და იმისთვის, რომ თითოეული ადამიანი იყოს დაცული, ამისთვის არის აი აბსოლუტურად მნიშვნელოვანი და ასე რომ ვთქვათ პატივსაცემი. აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ ძალიან დიდი რესურსი გვაქვს ჩვენ საზოგადოებას გაერთიანების და არ მივცეთ მტერს გახარების უფლება, იმიტომ რომ მე მგონია, რომ შიდა და გარემტერი ყველა შეეცდება ამ სიტუაციიდან ქვეყნის საზიანო შედეგები მოიტანოს. აი კითხვა მაქვს თუ შეიძლება საზოგადოების გონიერების ჯერი. ხართ თუ არა მათ შორის იმ დეპუტატთა შორის, ვინც იქნება კრიტიკული და მომთხოვნი შინაგან საქმეთა მინისტრის მიმართ, როდესაც მან უკვე თქვა ცოტა ხნის წინ, ნახევარსაათის წინ დაახლოებით, როცა მივა მაისის დასაწყისში პარლამენტში და ფიქრობ თუ არა, რომ სისხლის სამართლის საქმე, რომელიც ამ წუთისთვის აღძრულია პოლიციელზე თავდასხმისა და ცეცხლის წაკიდებით ნივთის დაზიანების მუხლით, უნდა განვითარდეს სხვა მიმართულებითაც, რასაც ქვია უფლებამოსილების გადაჭარბება პოლიციის მხრიდან. მე რამდენიმე საათის წინ ჟურნალისტებთან გავაკეთე განცხადება და თქვენთანაც გავიმეორებ, რომ პარლამენტის მაღალი ტრიბუნა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, გამოიყენოს შინაგან საქმეთა მინისტრმა, ასევე ეკონომიკის მინისტრმა და ძალიან კარგი თუ მათ გააკეთეს უკვე განცხადება, რომ ისინი მოვლენ პარლამენტში და ასე ვთქვათ საზოგადოებას ესაუბრებიან ღიად. ეს პლატფორმა უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ არა მხოლოდ პანკისის მოსახლეობას, არამედ მთლიანად სრულიად საქართველოს აუხსნათ რეალურად რა მოხდა, რა თქმა უნდა პარლამენტარებსაც და პარლამენტმა ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა შეასრულოს თავისი საზედამხედველო ფუნქცია, რომ არც ერთი კითხვის ნიშანი არ დარჩეს ჩვენ საზოგადოებას. აბსოლუტურად არც ერთი კითხვის ნიშანი არ უნდა დარჩეს, იმიტომ რომ არაერთხელ მithქვამს და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ჩვენ გავდივართ ბეწვის ხიდზე და აქ ჩვენ შეცდომის დაშვების უფლება ნამდვილად არ აქვს, იმიტომ რომ ამან შეიძლება ქვეყანა გადაიყოლოს ძალიან დიდი ხნით. ამიტომ
აი ამ კითხვაზე პასუხი თუ შეიძლება. ძალიან კარგი იქნება. უფლებამოსილების გადაჭარბების საკითხი თქვენ მიგაშნიათ თუ არა რომ რეალურად სამართლებრივად გასარკვევია. არა მხოლოდ ის ვინ წაუკიდა მანქანას ცეცხლი, არამედ ვინ გასაბრძანება ასეთი ტიპის სპეცოპერაციაზე და ვინ მონაწილეობდა იმაში, რაც ერთი თვალის შევლებით გავს უფლებამოსილების გადაჭარბებას პოლიციის მხრიდან. არაადეკვატური ზომის გამოყენებას საკუთარი მოქალაქეების მიმართ. მე რა თქმა უნდა აქ ვერაფერს ვერ გამოვიცხავ, მით უფრო ამ პოზიციიდან, რომელიც მე მაკისრებს უფრო მაღალი სტანდარტის დაცვის ვალდებულებას, რასაც ქვია ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეობა, თუმცა მე ვიქნებოდი ძალიან ფრთხილი ამ შემთხვევაში ჩემს შეფასებებში, ისევ და ისევ ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. ამიტომ ვამბობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ ღიად ვისაუბროთ აბსოლუტურად ყველა ნაბიჯზე, როგორც ეკონომიკის მინისტრის მხრიდან, ასევე შინაგან საქმეთა მინისტრის მხრიდან და იქ ძალიან ბევრ საკითხს მოეფინება ნათელი. მე მგონია რომ ჩვენ ეს პერიოდი აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ გაანალიზებისთვის, ამ თემის ძალიან კარგად გაანალიზებისთვის, იმიტომ რომ ერთხელ ვამბობ, აქ ორი უმნიშვნელოვანესი სიკეთე დევს სასწორზე. ერთი მხრივ ადამიანის უფლებების დაცვა და მეორე მხრივ ასევე ძალიან მაღალი საჯარო ინტერესი, რომ ჩვენ ქვეყანა არ ჩამოუშალოთ ჩვენივე უგუნური ქმედებებით. იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ ხა ძალიან შორს და მაგალითად ბაზალეთის ომის პერიოდში რომ არ წავიდეთ, აი უახლოეს წარსულში რუსთაველის ქუჩაზე ტყვიების ზუზუმმა და ძმათა მკვლელმა ომმა რა მოქცა და ვინ იხეირა საბოლოო ჯამში აქედან, ანუ ტეროს გულისხმობ, ეს შეცდომები ჩვენ არ შეიძლება რომ დავუშვათ. მე მგონი ამის საფუძველი ამ ჩვენი საზოგადოება ძალიან გაიზარდა. არც არსებობს აი ქავტონ სოფო ნახეთ რა მე მგონია და ამიტომ ვამბობ რომ ჯერა ჩვენი საზოგადოების კეთილგონიერების და ჯერა იმ ადამიანების პატრიოტიზმის, ვინც პანკისის ხეობაში ცხოვრობს და იმისიც მჯერა რომ ჩვენი სახელმწიფო ინსტიტუტები უნდა იყვნენ ძლიერები, რა თქმა უნდა კანონის ფარგლებში, ანუ კანონი კონსტიტუცია არის მათი მოქმედების არეალი და ჩარჩო და მე მგონია რომ ეს თემა დაალაგდება ძალიან კარგად. ერთი კითხვა თუ შეიძლება, ბოლო კითხვა თუ შეიძლება ქავტონ სოფო. ნახეთ აი გუშინ ადევნებდით სავარაუდოდ თვალს ხომ აი ამ პროცესს, ამ ძიმე პროცესს, იყო ესეთი ქალბატონების მხრიდან განსაკუთრებით, აი რატომ გჩაგრავთ? დაისვა ეს შეკითხვა. ბარიღამ ერთმა ქალმა თქვა, ერთმა ქალბატონმა ასაკიანმა თქვა, რომ ბარიღამ რახან ასეა და ასეთი ცუდები ვართ და ასეთი იყო კონტექსტი, ბარიღამ აიღეთ, გადაგვიფრინეთ თავზე და დავბომბეთ და დამთავრდება ამით ეს ჩვენი პრობლემა. თქვენ ალბათ ხვდებით რა ტიპის განცდაა ეს, როდესაც მხოლოდ ეს აღარ უკავშირდება თემა, როდესაც ეს პრობლემა, რაც დამოუკიდებელი საქართველოს არსებობს, მას შემდეგ მოდის და რომელი ერთი პრობლემა ვახსენოთ, ლოპოტა სპეცოპერაციიდან გნებავთ, ოპერაციიდან დასრულებული ვთქვათ მაჩალიკაშვილის საკითხამდე, სადაც ბევრი კითხვის ნიშანი ჩდებოდა ამ თემთან დაკავშირებით და შემდეგ უტოვებდა ყოველთვის ხელისუფლება ამ კითხვის ნიშნებს ამ საზოგადოებას. მაინტერესებს თქვენ როგორც ადამიანის უფლება დამცველი, ხარ თუ არა ჩართული პირადად მაჩალიკაშვილის საქმის გამოძიების პროცესში, უпроსტოდ ის ჯერ აღიარებულიც კი არ არის, მიჩნეულიც კი არ არის პროცესში დაზარალებულად. თქვენ არ ყვევთ ამ თემას, იმიტომ რომ ჰესზე მეტად ამ თემს ტკივა მაჩალიკაშვილი, მანამდე ტკიოდა სხვა თემები და ახლა ამ ჰესში მოხდა თქვენ ალბათ გრძნობთ ამ ყველა ტკივილის ერთიანად აკუმულირება. რა შეგიძლიათ უთხრათ ამ აქ დამსწრეს საზოგადოებაზე, ჩვენ უნდა დავასრულოთ ეს საუბარი დღეს. ნინო, ყველაზე ცუდი რაც შეიძლება მოხდეს ამ შემთხვევაში და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ის რომ მიეცეს ამ ყველაფერს რაღაცა ეთნიკური შუღლის გაღვივების სახე. ეს არის ყველაზე სახიფათო იმ ქვეყნისთვის, რომელიც თავს იწონებს საკუთარი სტუმარმასპინძლობით, თავს იწონებს იმით, რომ ამ ქვეყანაში ყველა ეთნოს შეუძლია თავისუფლად იცხოვროს ზუსტად ისევე, როგორც ეთნიკურად ქართველს და ამას არანაირი მნიშვნელობა და არანაირი განსხვავება არ აქვს. მე ძალიან გული მწყდება იმაზე, რომ კონკრეტულ ადამიანებს ესეთი განცდა გაუჩნდათ და ჩვენი ვალი არის, რომ ამ ადამიანებს ეს განცდა თუ აქვთ
გავუქროთ, ხო? ანუ ყველაზე ცუდი კიდე ერთხელ ვამბობ, რაც შეიძლება მოხდეს, არის სწორედ ეს რაღაცა ეთნიკური დაპირისპირების სახე, იმიტომ რომ ეს არ ეკადრება ნამდვილად ჩვენ ქვეყანას. ზუსტად ვიცი, რომ ეთნიკური ქისტებიც, ისევე როგორც ეთნიკური სომხებიც, ეს ეთნიკური აზერბაიჯანელები და ყველა ის ადამიანი, ვინც ჩვენს ქვეყანაში ცხოვრობს, არანაკლები პატრიოტები არიან, ვიდრე ეთნიკური ქართველები. მადლობა სოფო კილაძეს. ამ თემებით манипуლირებას მე მგონი ყველა თავი უნდა დაანებოს, იმიტომ რომ არაერთი ეთნიკური ქართველი არის, ვინც ასევე ხშირ შემთხვევაში თავს დაჩაგრულად გრძნობს და ეთნოსი აქ არ მგონია რომ იყოს რაღაცა შუაში და რაღაცა ამ თემებით უნდა ისპეკულიროს ვინმე. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, არის სერიოზული, ესე ვთქვათ, ინფორმაციები. დღეს გქონდა ჩვენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მოსმენა პარლამენტში და იქაც აღინიშნა, რომ გარკვეული ძალები ცდილობენ ეთნიკურ ნიადაგზე, რელიგიურ ნიადაგზე ადამიანები ერთმანეთს დააპირისპირონ და ეს მხოლოდ და მხოლოდ მტრის წისქვილზე ასხავს წყალს. ჩემი უმორჩილესი თხოვნა იქნება, მოდით ეს ეთნიკური ნიშანი გვერდზე გადავდოთ და თუ რამე დარღვევას ქონდა ადგილი, ეს ამ დარღვევებზე ღიად ვისაუბროთ და მე ერთ-ერთი მათგანი ვარ, ვინც ამაზე ღიად საუბრობს, მათ შორის შეცდომების თვალსაზრისით, მათ შორის გადაცდომების თვალსაზრისით და ასე შემდეგ. თუ დარღვევები მოხდა, ამ დარღვევებს პასუხი უნდა გაეცეს, მაგრამ ძალიან გთხოვთ ამას ეთნიკური დაპირისპირების სახეს ნუ მივცემთ და რაც შეეხება მაჩალეკაშვილის თემას, ესეც ერთ-ერთი ურთულესი საკითხი არის, რომელიც ამ ბოლო წლებში მთელი სიმწვავით წარსდგა ჩვენი საზოგადოების წინაშე. ჩვენ ვხედავთ მამას, რომელმაც თავისი სამართალი ვერ იპოვა. ჩვენ რამდენიმე დღის წინ მქონდა პარლამენტში მოსმენა სახალხო დამცველის და მათ შორის იმ ფორმატშიც მქონდა ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით საუბარი და ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ აქ არის საუბარი გარკვეულ ექსპერტიზაზე, რომელსაც ველოდებით და ამის შემდეგ უკვე და რომელიც ძალიან მალე იქნება და ამის შემდეგ უკვე კონკრეტულ საკითხებსაც მოეფინება ნათელი. სახალხო დამცველისთვისაც გასაგები იყო, ჩვენთვისაც გასაგები არის და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის გაწელილი პროცესი, რაც მაჩალიკაშვილის გვარს უკავშირდება, ძალიან მალე დასრულდება და საბოლოოდ ამ ახალგაზრდა ადამიანის მშობლები თავის სამართალს იპოვեն. კარგით, მადლობა სოფო კილაძეს, რომელიც პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. დაბრუნდეთ სტუდიაში, მოდით სულხან ბორძიკაშვილს, ჟურნალისტსა და სამოქალაქო აქტივისტს ვკითხოთ, აი განწყობები, ხა ჩვენ მოვისმინეთ ხელისუფლების ერთ-ერთი შტოს წარმომადგენელი, რომელიც ძალიან ფრთხილი იყო თავის განცხადებებში, ყოველ შემთხვევაში მე ყოლია ხშირად ხალბატონის სოფო ეთერში და გუნდის პოზიციას სრულფასოვნად უფრო მეტწილად იზიარებს ხოლმე. დღეს ხალბატონის სოფო იყო აშკარად განსაკუთრებულად ფრთხილი. თუმცა მანამდე მოვისმინეთ გახარიას და პრემიერის კომენტარები, სადაც ითქვა, რომ დასაჯელი უნდა დაისაჯოს. აი რა მოლოდინი გაქვთ აი ასეთი მრავალფეროვნების შემხედვარეს? იცით, სანამ ამაზე დავიწყებ საუბარს, ერთ რაღაცას ვიტყვი. ყოველთვის თუნდაც პანკისის ხეობაში როცა ჩამოდიან შეხვედრები გვაქვს, ყოველთვის რატომ ხდება ამაზე საუბარი, რომ ჩვენ მეგობრები ვართ, კარგად გვიცხოვრია, მერე სადღეგრძელოებივით ძალიან გრძელდება ხოლმე ეს საუბარი და ისინი პატრიოტები არიან და იქითკენ მიდის საუბარი, რომ რადგან ისინი პატრიოტები არიან, რადგან ისინი არიან კარგი ხალხი და სტომარ მოასპინძლება მთელი ამბები აქვთ, ამის გამო ამ ხალხმა ის უნდა დათმოს. ანუ ასე ვიგებ მე ასეთ საუბარს, ხო? ან რა შუაშია, როცა ჩვენ საუბრობთ ასეთ თემებზე, ასეთ პრობლემებზე, პატრიოტები არიან. ყველაზე მეტად ზოგადად პანკისში ახლა სიტუაცია მინდა გითხრათ, რომ ძალიან ძიმია. ძიმია დღესაც, როცა იქ პატარა შეხვედრა გქონდა, იქაც იყო საუბრები, იყო მოლოდინები და არის კიდევ რომ იქ დაიწყება დაკავებები, რადგან ყველა ტელევიზიაში, ყველა გამოცემაში მინისტრი გახარია ამბობს, რომ ძალიან ისეთი გასწორებული მიმიკებით და სახით ამბობს, რომ ყველას დავაკავებთ, ვინც დამნაშავეა. იცით, იქ ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება დააკავონ. ძალიან ბევრი შეიძლება, ანუ მე არ ვიცი. ძალიან ბევრი კი არა, რეალურად არავინ არ უნდა დარჩეს იქ. ხო და ანუ რეალურად იქ აბსოლუტურმა უმრავლესობამ გუშინ გამოვიდა რეალურად არც ერთი არ უნდა დარჩეს. რომ ყველა მისროლო პატარა კენჭი მაინც ხომ ასე გამოვიდა, ყველა ჩაერთო პროცესში, ყველა ოჯახში გამოდის რომ ვიღაც იქნება დასაკავებელი. ისეთი აგრესიული ტონით. ამხელა სპეცოპერაცია ჩაატარა ერთი წლის წინ. ლოგინში კაცი მაჩალიკაშვილი მოკლეს. ის არ შეერცხვა იმისა, რომ იქ ჩამოვიდა ქისხარი და კიდე მუქარის ენის ელაპარაკებოდა ქისხალს. ის არ გაითვალისწინა, რომ მას დანაშაული აქვს პანკისში ჩადენილი ერთი წლის წინ.
და კიდე მუქარისენით ემუქრებოდა გუჩი. მუქარათაღი ქვით თქვენ ეს მუქარა მე რო გაწובה ქრქებით მუქარა არ არის მაგრამ აი ბატონი ბესარიონ გონაშაშვილი უხუცესთა კრების წევრია თქვენთან უხუცესთა საბჭოში არის ერთი აზრი ამ თემასთან დაკავშირებით ბატონო ბესარიო აი ერთი აზრი არსებობს ერთი მოსაზრებაზე ხართ ყველანი ჩვენ ვიცავართ ამ საბჭოში ყველანი ერთ აზრზე ვართ ყველანი და ჩვენ მოსახლეობის დაკითხვის გარეშე ჩვენ არც ერთ აზრს არ ვიზიარებთ ერთი მეორეში ერთ რაღაცას დავამატებ, როცა თავიანთ მოქალაქეებს, აი ხეობის ხალხს ხელკეტებით და ტყვიებით, რეზიდის ტყვიებით გვისწორდებიან და იმ ცემსადენი გაზით ჩვენ უფლება არა გვაქვს, რომ კენჭივეს როლოთ თავდაცვის მიზნით. როცა რომ მოდიან და აი ერთად-ერთ შვილს რომ უკლავენ ღამით რომ უვარდებიან და ტყვიას შუბში რომ ესვრიან, ჩვენ კენჭის როლის უფლებაც არ აქვს. ჩვენ რა ბოდის ვიხდი და პირუტყვები გამოვიდივართ მაშინ. ამდენს რო იტაცებენ და ესეც არის მიზან მიმართული ქმედება იმ შინაგან სამინისტროს მინისტრის მიერ მიზან მიმართული ქმედება გუშინ რა ხდება აი ხლა ერთ იმას გეტყვით გუშინ სანამ ეს დაძაბულობა მოხდებოდა ხალხის სიმრავლეს რო შეხედეს ჩვენ ვაკავებდით ხალხს ვაწყნარებდით პროვოკაციას რო არ წამოვეგეთ ხო ვაწყნარებდით ხალხს ვალაგებდით სიტუაციას და იმდენი ვთხოვეთ მე და ამ კაცმა ბატონ საბანაძეს ministris მოადგილეს მოდით არ გვინდათ ეს ესკალაცია რომ მოხდეს ეს დაძაბულობა არ გვინდა მოდით და ერთი თხოვნა გვაქვს აი ეს ტრაქტორი გაჩერდეს გააჩერეთ ის ტრაქტორი და აი ეს ძალოვნები გაიყვანეთ აქედან რა თქინდა წამოდინა ძალა და დანარჩენი კიდე იმას ვეხოცებოდით რომ ჩვენ გავაჩერებთ ნუ არ მოიმატებთ კიდე დამატებით ძალას ნუ არ ხალხს დაანახეთ და აგრესიაზე წავა ხალხი ეს ვიდრე პირველი შეტაკება იქნებოდა მანამდე თუ უკვე პირველი შეტაკების შემდეგ შეტაკება იყო პირველი შეტაკება რომ მოხდა ჩვენ დავახევინეთ იმ ხალხს პირველი შეტაკების დროს როცა მე გავიგე პირადად დრო შეტაკება მოხდა და მაშინ მივედი ადგილზე მივედი გაჩერება დავიწყეთ შუაში ჩავდექით გადავდექით ხალხსა და იმას შორის გადავდექით მე გამოვიდა გვითხრეს რომ მოდი მოვილაპარაკოთ წინადადება იყო მოვილაპარაკოთ ხალხო დაწყნარდით და რამოდენიმე კაცი შევიკრიბერით გადავედით აგრესიული ის იყო მე მივიღე აგრესიულ ტონად რომ პატარა ბიჭი დგას იმაზე თვითონ მე ვარ და ჩემი ნაბადიო ასეთი იმით და კი მაგრამ ვისთან საუბრობთ მეთქი ერთი გაგვაცანით მეთქი ვისთან საუბრობთ ასეთი იმით მივმართ აი ეს ხმებით ჩაწყვეტილი იმაზე გვაქვს ხალხს რო უყურებთ ჩვენ ხალხს რო ვაწყნარებთ ამ იმით რომ თხოვეთ ვინ ბრძანდებით მე შინაგან მინისტრის მოადგილეო კახაო საბა იცავარ და თხოვნა არის მივმართეთ კიდე იყო 3-4 კაცი ვიყავით გასული თხოვეთ პირადად თხოვეთ გთხოვთ ექსკავატორი გააჩერეთ ცოტა ხანს გვერდზე გადაიყვანეთ სანამ ეს ხალხი დაწყნარდება გთხოვთ ძალიან გთხოვთ და კიდე მეორე თხოვნა არის ძალიან აქ თქო დამატებითი ძალა არ შემოიყვანოთ რაც აკავთ გადახედეთ ჯერ ერთი ის იმის ანუ ბატონო ვაჟა გამოდის რომ საუბარი მოლაპარაკება დაიწყო მას შემდეგ რაც ყველაფერი მოხდა უკვე კონფლიქტი მოხდა პირველი კონფლიქტის მერე იყო ეს ყველაფერი და რომ თხოვეთ იმას დამატებით ერთი მანქანას რომ თქვენ შემოიყვანოთ პროვოკაციას წავაწყდებით. გთხოვთ მაინც და მაინც თუ ეცდებით მანქანებს დამატებით ძალის შემოყვანას ცოტა შორს გააჩერეთ რომ ხალხმა არ დაინახოს ხალხმა თუ ბრბოს ვერ ვაჩერებთ ვერ ვაკავებთ ბატონო ვაჟა ჩვენ მანამდე გთხოვთ ერთი იმის მინდოდა მანამდე მინდოდა შესავალი გავეკეთებინა კი მაგრამ აგერ გადავხედოთ შინაგან საქმეთა მინისტრი იძახის ხო ჩვენ 25 კაცით მივედითო გადავხედოთ აგერ არ არის ტელევიზია გადავხედოთ რამდენი კაცია შემოსული სულ დასაწყისი არ არის გადაღებული სულ დასაწყისი კი მაგრამ რამე კარგ საქმეს რო ვიწყებ უბრალოდ კარგი სახლის მშენებლობას რო ვიწყებ სახლის მშენებლობას რო ვიწყებ ხო ვიცახეთ ეს დიდი ის არის საქმეა ხო ელექტროენერგიის 5 მეგავატიანი ის ხალხის საწინააღმდეგოდ კეთდება და 5 მეგავატმა თუ საქართველოს დააქცია იმის აუშენებლობა აშენებულა ჩვენი ქვეყანა მაშინ ამის ეკონომიკა თუ დაიქცა ამ 5 მეგავატის გულის და ამდენი სისხლის ღვრით თუ აშენდა
არ გვინდა ეს მადლობ, ჩვენ ბევრი დრო გვაქვს კიდევ, ოღონდ რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და ყველას მოგცემთ, მეც მაქვს დარჩენილი ბევრი კითხვა, შესაძლებლობას, ასევე მოვუსმენთ მხარეს, რომელიც არის ორგანიზატორი ამ ფესის მშენებლობის და მფლობელი კომპანია ამ პროექტის. და ამ ფესისაც თუ კი ის აშენდება. დროებით რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. აჯარაბეთის და ბარსელონას ოფიციალური პარტნიორობის ფარგლებში წარმოგიდგენთ უპრეცედენტო აქცია სპორტში. ჩვენთან ყველა ბილეთი მოგებულია. მოიგე საგზური ბარსელონას თამაშზე და სხვა გარანტირებული პრიზები. აჯარაბეთ.com ბარსელონას ოფიციალური ბეტინგ პარტნიორი. ლიტვური საცხობის პური მარგესელის მარცვლებით გაჯერებული ომეგა-3 ლიტვური საცხობი ევროპული ხარისხის გარანტი. ჯანმრთელი ვენების აქცია PSP-ში. შეხვდით გაზაფხულისა და ზაფხულის სეზონს მომზადებული. შეიძინეთ PSP-ში 1 კოლოფი ტურბო მიკრონჯი და მიიღეთ ტურბოგელი საჩუქრად. გამპა, ჩემი, შენი, ჩვენი წვენი, ახალი შეფუთვით. გსურს შენი და შენი შვილების ყოველდღიური რაციონის სასარგებლო და სასიამოვნო გახდეს. მიირთვით კოდას კვერცხი და უგემრიელესი ქათმის პროდუქტები. ხარისხი ქმნის სანდოობას. კოდა ჩვენთვის და ჩვენი ბავშვებისთვის. სცენარეული, ხველი საწინააღმდეგო სიროფი კუკა. ბუნებრივი ჯობია. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სცენარეული, დამამშვიდებელი სიროფი ბიოპასიტი. ბიოპასიტი, ბუნებრივი ჯობია. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. წყლის ზალა უსაზღვროა, მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუნტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. სლოტ კლუბების ქსელი 3-7-იანი გთავაზობთ საუკეთესო აპარატებს. ყველაზე მაღალ 20%-იან кэшბექს კლუბის VIP წევრებისთვის. ყოველ სამშაბათს და პარასკევს იმართება 7-იანების ტურნირი. ყოველ 4 შაბათს თამაშდება ფულადი პრიზები, 7 ახალი ავტომობილი და სუპერ პრიზი Toyota Prado. სრული საპრიზო ფონდი შეადგენს 1.221.000 ლარს. სლოტ კლუბების ქსელი 3-7-იანი. იდეალური მასალა სამზარეულო ზედაპირისთვის კვარცი ყველაზე იაფად საქართველოში. შეიძინეთ კვარცის ქვები 209 ლარიდან და გაარემონტეთ სიყვარულით. ზოდით მარცხენა სანაპირო ავტოსადგურ ოკრიბას ქვემოთ. გამოიწერე სასურველი ნივთი ამერიკიდან და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. მალეოჯი, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. კბილების მომატებულ მგრძნობელობაზე საუბრისას პაციენტს თვალებიდან ნაპერწკლების წვივა. შველას ითხოვს. უარი თქვა საყვარელ ყავასა და ნაყინზე ჩემი აზრით ეს აუტანელია. მე რეკომენდაციას უწევს სენსოდინს, მაგრამ ყოველთვის არსებობენ სკეპტიკურად განწყობილი პაციენტები, რომლებსაც უბრალოდ გინდა უთხრას ცადეთ. აღდგომის დღესასწაული ახლოვდება. გსურთ ყველაზე გემრიელი პასკა გამოაცხოთ. ამაში თქვენ ბეკო დაგეხმარებათ. შეიძინეთ ბეკოს ჩასაშენებელი ტექნიკის კომპლექტი. ან გასკურა და ისარგებლეთ 20%-მდე ფასდაკლებით. შეხვდით დღესასწაულს მომზადებული ბეკოსთან ერთად. ახალი საფეხურია. დროა ვიხრამუნოთ. ვა, ხრუსტიმი ახალ შეფუთვაში? დიახ, შვენივრად გამოიყურება, სულ სხვა დონეა. ხრუსტიმის სრულიად ახალ საფეხურზე. შეაფასე ხრუსტიმის ორცხობილების მრავალფეროვნება ახალ შეფუთვაში. იგრძენით ნარჩევი მარცვლების მაგია. ყავაში ყველაზე მნიშვნელოვანი მისი შიგთავსია. შეიცანით იაკობსის არომაგია.
შეიყვარე ორცხობილა, შეიყვარე შიგთავსი, შეიყვარე ხრაშუმი, შეიყვარე გემო, შოკოლადის ფერი, ორცხობილა კრემით, შეიგზენი სასწაული საკუთარი ხელით. გაასინჯე მეგობრებს ორეოს სიყვარულით, და ეს ბედნიერება შექმნი სიხარულით, შეიყვარე სასწაული ორეოს გემო. მიხევი გემოს აღმოაჩინე ნამცხვარი მილკას ჯადოსნური სამყარო. დახვდი სიახლეს მილკას sensations. ნამცხვარი, რომელიც გაგაოცებს ჯადოსნურად. გააცხელე მიკროტალღურ ღუმელში და მოიხიბლები ნამცხვრის მილკას sensations ნაზი მდნარი შოკოლადის შიგთავსით. სიახლე, სოფლის ნობათის რჩეულის დასალევი იოგურტები. როდესაც გემრიელი სასარგებლოა. დამზადებულია სიყვარულით და საღირძისგან. ალპენგოლდი წარმოგიდგენთ სიახლეს შავი შოკოლადის ხაზით. იგრძენი ალპენგოლდის ახალი გაჯერებული გემო. შავი შოკოლადი არომატული პორტოხლით და შავი შოკოლადი პიკანტური ალუბლით. ალპენგოლდი, შენი სიხარულის მომენტი. საკუთარ ცხოვრებას. შინაგან საქმეთა სამინისტრო მეტი სიცოცხლისთვის. გლოვო, მიტანის სერვისის აპლიკაცია. სუში ან ბურგერი მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. რამე დაგჭირდა სუპერმარკეტიდან? შეუკვეთე გლოვოს. არავის უსლულზე გასვლა. შეუკვეთე გლოვოს და განაგძე გართობა. ჩამოტვირთი აპლიკაცია და შეგვიკვეთე შენი საყვარელი მაკდონალდსის პროდუქტები. გლოვო, შენ უკვეთავ, ჩვენ მოგვაქვს. კაცის წვერი შეიძლება სპილენძის მავთულივით უხეში იყოს. სწორედ ამიტომ მაქსამის პირები კიდევ უფრო გავაუმჯობესეთ. მაქსამი ერთჯერად სამფერიან საპარზე 5ჯერ მძლავრია. ჯილეტ მაქსამი შექმნილია 15ჯერ იდეალურად გაბარსვისთვის. ჯილეტი. სადეთ ჯილეტ მაქსამის ეკონომიური შეფუთვა. ახლა მაღაზიებში. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გუგლ შემოგვიგებროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულ შემოგვიგებროთ ერთმანეთს. რადგან გჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაურიცხარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. Every time you are near, just like me, you want to be close to you. Blinding stars fall from the sky. Every time you walk by. მოიმარაგე პოპკორნი. უყურე სამეფო კარის თამაშების ფინალურ სეზონსა და მსოფლიოს სხვა წამყვან სერიალებს HD ხარისხით Silk TV-ს ამედიათეკაში. დამატებითი გადასახადის გარეშე. Unlimited ჯეკპოტები ბეთლაივზე. საპრიზო ფონდი 5 მილიონი ლარი. 4 აპრილიდან გაიათმაგე EGT-ის ჯეკპოტები ან მიიღეს საჩუქრად ავტომობილი. ბეთლაივი, გაერთე შენს გემოზე. ლიტვური საცხობის პური პრემიუმი, მზეს მზირის მარცვლებით. ლიტვური საცხობი, ევროპული ხარისხის გარანტი. ჩვენ დავბრუნდით ეთერში ხასო ხანგოშვილი უხუცესთა საბჭოს თავმჯდომარე გვერდება ახლა პანკისის ხეობიდან. სამშვიდობისა ბატონო ხასო. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენ არაერთხელ ყოფილიყავთ. გამარჯობა, მოგესალმებით. უბრალოდ აუდიტორიას აქ განმომარტავ რომ უხუცესთა საბჭო სხვა არის და ჩვენ სტუდიაში წარმოდგენილი უხუცესთა კრების წევრები კიდევ სხვანი არიან, ალბათ განსხვავებული მოსაზრებებიც გაქვთ. ამიტომ მოგიწვიეთ დღეს ეთერში. წავიკითხე მე თქვენი მოსაზრება
წავიკითხე მე თქვენი მოსაზრება, როცა თქვენ თქვით დღეს ასეთი რამ. ვინც პანკისში ჰესის მშენებლობის მომხრე იყო, ახლა ისიც დუმს, რადგან საკითხი ასე დადგა, ვინც ჰესების მშენებლობის მომხრეა, ის ხალხის მტერია. აი თუ შეგიძლიათ უფრო მეტი განგვემარტოთ ამის შესახებ. მოგესალმებით მაყურებელს, მე გულისხმობდი შემდეგს. გუშინ ძალიან დაძაბული დღე იყო, ძალიან ძნელი საყურებელი, ასე თქვა რომ ეს მოგონი სიგნალი დამთავრებული იყო ხომ არ შევასწოროთ სიგნალი და შემდეგ დავაბრუნოთ ბატონ ხასო ეთერში. მეგონი ასე აჯობებს, რომ სრულფასოვნად შევძლოთ მისი მოსმენა. კითხვა ბევრი გვაქვს, მასთან შევამოწმოთ, დავაბრუნოთ. მოდით მანამდე სულხანს მინდა ვკითხო, ის ჩართული იყო გუშინ საიას თავმჯდომარე პროცესში. რა განცდა გაქვთ თქვენ? რას აპირებს ხელისუფლება? საერთოდ იცის რას აპირებს დღეს ამ საქმესთან დაკავშირებით? აი ჩამოყალიბებული პოზიცია აქვს მყარი? მადლობა. მადლობა მოწვევისათვის, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. გუშინ, როდესაც მე ჩავედი ხეობაში, ეს იყო, როდესაც მინისტრი უკვე ხეობაში იყო და იმდენად ძიმე სულხან დიდი ბოდიში პროცესები მეუბნება რომ ბატონი ხასო დაგვიბრუნდა ხაზზე და იმდენად პრობლემურია რომ სიგნალი იყოს გამართული ამ წუთში იქიდან რომ მოდით ვისარგებლოთ შემთხვევით ბოდიში დაგიბრუნდებით საკმარისი დრო აქვს. ბატონო ხასო გისმენ ჩვენ ვერ გავიგეთ რითი დაიწყეთ და ამიტომ შეგიძლიათ სულ თავიდან დაიწყოთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ესე იგი, თქვენ მიერ წაკითხული ჩემი უბრალოდ თქმულ სიტყვებზე შემდეგ კომენტარს გავაკეთებ. ცხადია, ჩვენ პანკისელებმა კიდევ ერთხელ გავიარეთ დანის პირზე, ეს იყო ძალიან სახიფათო, ძალიან როგორ ვთქვა, ძიმე საყურებელი, ესეთი კონფლიქტი, ანუ ასეთი შეჯახება სამართალდამცავ ორგანოებთან და ეს ძლიერი ზეგავლენა მოახდინა პირადად ჩემზე და როგორც ჩემზე, ასევე სხვა მოსახლეობაზეც. ეხლა ძალიან დრო უნდა ამის განჭრას სათანადო დასვნის გაკეთებას, მაგრამ მაინც ერთი შეხედვითაც მოხდა, ასე ვთქვათ, სახელმწიფოსა და მოსახლეობას შორის რაღაცა გაუცხოება. ჩვენ ასე ვთქვათ, მთელი ეს წლების განმავლობაში პანკისის კრიზისის დროიდან მოყოლებული მუშაობდით და მივაწიეთ იმას, რომ მაშინ წარმოშობილი ეს გაუცხოება ასე თუ ისე გავანეიტრალეთ, ჩვენ ისევ დაუბრუნდით ძმობას, მეგობრობას და აი ამ დროს კიდევ ასეთი თქვათ დაპირისპირება, რა თქმა უნდა, ცუდ შედეგს გამოიღებს. მე ამას გულისხმობდი. ეხლა რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ამ კონფლიქტის შემდეგ საკითხი ასეთნაირად დადგება, ესე იგი, ემხრობი დაუშვათ ამ ჰესის შენებლობას, მასადამე ამ ხალხის მთელი ამ როგორ ვთქვა პროტესტის წინააღმდეგ გამოდიხარ და ამიტომ ვფიქრობ, რომ ბევრი მომხრე შეიცვლის აზრს. ეს იყო ჩადებული. აი ბატონო ხასო, რა მაინტერესებს იცით, აი ბევრი მომხრე რომ ამბობთ, მართლაც მომხრე ბევრი იყო. აქ სტუდიაში მყოფთაგან ჩვენ ვისმენთ და გუშინაც ასეთი შთაბეჭდილება დარჩა, რომ უმცირესობის უმცირესობაა ის, ვინც ემხრობოდა ამ ჰესის მშენებლობას და ვინც საერთოდ ინფორმირებული იყო და კონტაქტზე იყო იმ ხალხთან, ვინც შეკრებებს აწყობდა. ეხლა სიმართლე რო გითხრათ, რამდენი მომხრე იყო, რამდენი წინააღმდეგი იყო, მე ეს არ ვიცი. ასე ვთქვათ, აშკარად გამოხატული თანხმობა არც ყოფილა სხვათა შორის, ძალიან ფრთხილი იყო საზოგადოება ამ კუთხით ასე ვთქვათ, ამ კუთხით მიმართული. პირადად მე შემიძლია ჩემი მოსაზრებას და ჩვენი მეგობრების უსაკავშირის აზრიც გითხრათ, ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, ერთ პოზიციაზე ვიდექით და აქამდეც მოვიდით და ალბათ შემდგომაც არ შევიცვლით, რომ არ არის სასურველი ამდენი გესის შენებლობა, ადორ 1, ადორ 2, ადორ 3 და მერე იქ მეოთხეც. ყოველი ჩარევა ბუნებრივ პროცესში თავისთავად ცხადია რაღაცა ზიანის მომტანი არის.
მაგრამ მევიდროს ვიცოდით რომ ეს ასეთი მცირე გაბარიტის გესები რომელიც დინების ასე ვთქვათ პრინციპზე იყო მორგებული იმდენად საშიშიც არ იყო და რაც მთავარია ახლა ჩვენი ასე ვთქვათ განშის საგანი იყო არის თუ არა აქ ჩადებული სახელმწიფოს ინტერესები ჩვენ ვიცით და ვცდილობთ ვიაზროვნოთ სახელმწიფოებრივად თუ კი სახელმწიფო დგას ელექტროფიკაციის პროგრამა და ესე იგი ელექტროენერგია აუცილებელია ჩვენ დამოკიდებული ვართ სხვა ქვეყნისგან შესყიდვებზე თანაც ვიცით რომ ტრულ სახელმწიფოსთან ამიტომაც თუ კი სახელმწიფო ინტერესებია და მაინც აშენებენ ამ გეს მაინც აშენებენ ყურადღებას ვამახვილებ ამ კითხვაზე მაინც აშენებენ სიტყვებზე მაინც აშენებენ მაშინ რაც შეიძლება ხეობა მეტი სარგებელი ნახოს ესე იგი ფირმასთან კონტაქტებით ჩვენ შევძლოთ რომ ხეობის კეთილმოწყობაში მნიშვნელოვანი წვლილი შევატაინოთ. აი ბატონო ხასო ეს საკითხი ჯერ კიდევ დგას როგორ ფიქრობთ რასაც თქვენ ამბობთ ახლა რომ თუ კი აშენდება კომპანიას და ველაპარაკოთ მეტი სარგებელი ვითხოვოთ აი სტუდიაში მყოფთაგან მე არ დამრჩა ესეთი შტაბ-ბიჭდილება რომ ასეთი განწყობა პანკისში არის ეს უხუცესთა საბჭოს მოსაზრებაა რასაც თქვენ ახლა მიზიარებთ არა ასეთი მოსაზრება რა თქმა უნდა იყო არის მაგრამ ეხლა სულ სხვანაირად არის საკითხი მე მგონი ეს საკითხი უკვე არც შეიძლება დღის წესრიგში იდგეს იმდენად რამდენადაც ბატონი შინაგან საქმეთა მინისტრის ბატონ გიორგი გვახარის განცხადება რომ 90% თუ იქნება თანახმა მაშინ გეს ჩვენ ავაშენებთო მან ეს საჯაროდ განაცხადა ასეთი პირობა მისცა იმ ჩვენ ხალხს ამიტომ მე ძალიან მეეჭვება დიდად მეეჭვება რომ ამდენი პროცენტის მომხრე აღმოჩნდეს ხეობაში ეს სარსახად და ბოლო კითხვა მექნება ჩემი აზრია რაც შეეხება დაანონსებულ მოდით ასე ვთქვათ შესაძლო დაკავებებს ცოტა ხნის წინ კიდევ გაიმეორა შინაგან საქმეთა მინისტრმა ეს თემა როგორ ფიქრობთ თუ კი ასე კადრობრივად მოხდება განხილვა შესაძლოა ასაკიანი ქალბატონებიც აღმოჩნდნენ რიგში რომ დასაკავებელთა რიგში აი როგორ ფიქრობთ თუ კი ეს გადადგა ნაბიჯის ხელისუფლებამ არადა სახეზეა დამწვარი მანქანები და ერთი შეხედვით ეს გასაკეთებელია რა შეიძლება მოხდეს პანკისის ხეობაში ეხლა ამ დაკავშირებით გეტყვით რომ მესმის ძალიან კარგად კანონი არის კანონის წინაშე ყველა აგებს პასუხს არ აქვს ამას მნიშვნელობა ვინც არ უნდა იყოს ეს ასია მაგრამ ძალიან მეეჭვება როგორ უნდა შეარჩიონ დასაკავებელი პირები იქ რა 50 უნდა დააკავო 100 თუ როგორ და თანაც აქედან დიდი უმრავლესობა მოზარდები იყვნენ ფიქრობ სკოლის მოსწავლეებიც არასრულ წროვანების და ამიტომ ძალიან გაუჭირდება ხელისუფლებას ამ კუთხით ასე ვთქვათ მასშტაბური ოპერაციის ჩატარება თუ მართლაც ამდენი ხალხი დააკავეს თავისთავად ცხადია უკმაყოფილებაც იქნება და ვფიქრობ რომ მღერვარებაც ამ კუთხითაც სამართალდამცავ ორგანოებს ძალიან მოუწევთ ფრთხილი მოქმედება ეს დავამატებდი თუ შეიძლება დიახსანეთ მაგალითად ეს პირველი დაპირისპირება პოლიციასთან მართალია ძალიან როგორ ვთქვა ისეთი აგრესიულობით გამოურჩეოდა სამწუხაროდ დავკარგეთ კავშირი ხასო ხანგოშვილთან უხუცესთა საბჭოს თავმჯდომარეს რაღაც მნიშვნელოვანს ამბობდა, მაგრამ ვერ შევძელით ბოლომდე მოგვესმინა. მოდით სულხან თქვენთან გადმოვინაცვლებ აი კონკრეტული ერთი თემი და შემდეგ დანარჩენ თემებსაც შევეხოთ, რაც გინდოდათ რომ გეთქვათ. შერჩევა როგორ უნდა მოხდეს, როგორ ფიქრობთ? აი როგორც იურისტი უყურებდით კადრებს, ხო? მართლაც აი როგორ უნდა გამოარჩიო დასაკავებელთა კატეგორია? ვისაც ხელში ქვაუჭირა? ხო, არა, ძალიან რთული იქნება თავისთავად, იმიტომ რომ ეს პროცესი, რაც ჩვენ გუშინ ნახეთ, არ იყო ერთი და ორი ადამიანი ამ პროცესის მონაწილე.
აქ გამორჩევას მეტად მე სხვა რამე მაღელვებს გულწრფელად რომ გითხრათ, არა იმიტომ რომ შეიძლება სამაგალითოდ ვიღაცა არ შეარჩიოს და არ დასაჯოს ხელისუფლებამ, არამედ იმიტომ რომ რეალურად ჩვენ პრაქტიკულად გუშინდელი დღიდან მოყოლებული ერთი სიტყვა არ გვინახავს და არ გაგვიგია ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან სამართალდამცავთა მხრიდან შესაძლო პასუხისმგებლობის ნაწილზე. ანუ აპრიორი დღეს საკითხი დგას ასე, რომ ამ ამბავს გუშინდელს ყავს მხოლოდ ერთი მხარე. ბრჭყალებში დამნაშავე, მოდით ეს დავარქვათ ჯერ ბრჭყალებში ამას, ხომ? ამიტომ მე ცოტა არ იყოს მიკვირს ხელისუფლების, რომელმაც ეს რიტორიკა აირჩია დღეს და საუბრობს მხოლოდ ერთი პერსპექტივიდან, რომ თუ კი ვინმე პასუხი უნდა აგოს, არის მხოლოდ იქ ადგილობრივი მოსახლეობა. როგორც მინიმუმ საკითხის ასე დაყენება და ასე დაწყება უკვე არის შეცდომა. იმიტომ რომ ამ პროცესში რაც ჩვენ გუშინ ნახეთ და ძალიან საინტერესო შემთხვევა, საინტერესო პირობითად მომაფიქრა, ძალიან დამაფიქრებელი შემთხვევა იყო, როდესაც მეორე დაპირისპირება დაიწყო. რამ გამოიწვია ეს დაპირისპირება? ვიცი ადამიანები ამბობენ, რომ იყვნენ თელავში, შეხვედრაზე, ყველა ელოდა დასრულებას და უცებ იწყება ეს მეორე პროცესი. არავინ არ საუბრობს იმაზე, მაგალითად, ვინ მიიღო გადაწყვეტილება სპეცნაზის შეყვანის თაობაზე, რა გეგმა არსებობდა, ვინ იყო პასუხისმგებელი სპეცნაზის მართვაზე, მართავდნენ თუ არა სწორად ამ სპეცნაზის ადგილზე. თამთას ძალიან კარგად ახსოვს ჩვენ 26 მაისის საქმეზე როცა ამბობთ, იქაც ჰქონდა ჩვენ ეს პრობლემები, როდესაც ვერაფრით ვერ მივაღწიეთ იმ კონკრეტულ ნიშნულამდე, რომ გაგვეგო მეტი ინფორმაცია ასეთ დროს სახელმწიფო მანქანა როგორ იღებს გადაწყვეტილებებს, ვინ არის პასუხისმგებელი, რა პროპორციით უნდა გამოიყენოს, რამდენი უნდა შეიყვანოს, გათვლილია თუ არა ალტერნატიული სცენარები. ანუ ეს კითხვები ღიაა დღეს და თუ ხელისუფლება ფიქრობს, რომ მხოლოდ ერთი პერსპექტივიდან საკითხის დანახვა და დაყენება დღის ეს რიგში რაიმეთი მომგებიანია, ძალიან ცდება ის. ახლა ნახეთ რა თქვა გახარიამ ცოტა ხნის წინ, მან თქვა რომ დეტალურად უნდა იყოს გამოძიებულიო მოქალაქის და მოსახლეობის წინააღმდეგ თუ კი რამე იყო ჩადენილიო. მან ეს ფრაზა თქვა, ეს ნიშნავს თუ არა უკვე იმას, რომ ამ მიმართულებით იქ დაწყებულია ფიქრი. ახლა გააჩნია როგორი იქნება პოზიციონირება და თუ კი ასასე იქნება. მე არ ვიქნები ასე დარწმუნებული, იმიტომ რომ დარწმუნებით არ გეკითხებით, უბრალოდ რაკიღა თქვა, ამიტომ თეორიულად შეიძლება ეს იყოს, მაგრამ მე მგონია რომ რასაც ჩვენ დღეს ვისმენთ, ზოგადად და ეხლა რაც ქალბატონის ოფოს განცხადებიდან მართალია ძალიან მოზომილი საუბრობდა ამ თემაზე, მაგრამ ზოგადად ხელისუფლების რიტორიკა დღეს არის, რომ ისინი ნაკლებად როგორც მინიმუმ განიხილავენ, რომ შესაძლოა ვინმეს პასუხისმგებლობის საკითხი დღეს მათ შორის მეორე მხარეს, ამ შემთხვევაში სამართალდამცავთა მხრიდან. ფაქტია ერთი რამ ამ პროცესში, რომ გუშინ ჩვენ რაც ვნახეთ, ეს იყო ძალიან მძიმე, ეს იყო ძალიან ცუდი და ეს მე მგონია რომ ეს არ იყო მხოლოდ ჰესთან დაკავშირებული, არა იმიტომ რომ ამ ადამიანებს არ შეძლოთ პროტესტი გამოიხატათ სხვა დროს და სხვა ფორმით, უბრალოდ გუშინ ეს იყო პიკი და ეს იყო რაღაც ყველაფრის ამოფრქვევა ერთდროულად. ხელისუფლებას არ აქვს რეალურად დიალოგი ადამიანებთან, არც პანკისში, არც აჭარაში, არც რაჭაში და მე მთელი ეს აპრილის თვე რეგიონებში მიწევდა ყოფნა, მუდმივად საუბრობენ სუსის ტოტალურ კონტროლზე, თვითმმართველობებზე, მათ აქტიურ მონაწილეობაზე პროცესებში და ეს არ არის თვითმმართველობა, ეს არ არის ხალხის მონაწილეობა პოლიტიკაში. თუ ხელისუფლება სურს რეალური ცვლილებები ქვეყანაში, ხალხი უნდა გახარდოს ამ პროცესის მონაწილე. ამის გარეშე რაიმეს მიღწევა არის მიუღებელი. რას ვისმენთ ჩვენ აქ ადამიანები ამბობენ რომ თელეკვირის განმავლობაში იყო ვიზიტები, ჩადიოდნენ სამთავრობო წრეების წარმომადგენლები და ესწრებოდნენ ერთ კონკრეტულ ჯგუფს. ხეობაში ხომ ერთ კონკრეტული ჯგუფი არ არის, არა, არის სხვადასხვა თქვათ მოსაზრებები, განსხვავებული პოზიციები. როდესაც განსხვავებული პოზიციების ფონზე ხდება კონსტიტუციის მიღწევა, ეს არის დემოკრატია და არა ის, როდესაც ორ ადამიანს ან ხუთ ადამიანს შეიძლება ესაუბრებოდე მინისტრი ან მინისტრის მოადგილე, ხომ? და გუშინ ჩვენ კიდევ ნახეთ მე რაღაც შეფასებები ამ პროცესის რაღაც ეს როცა ეს ხანძარი პირდაპირ და გადატანით ნიშნულით რომ ჩაქრა გუშინ ხეობაში, ამის შემდგომ კიდე განცხადებები, რომელიც ასევე აცდენილი იყო რეალობასთან. მე ძალიან მაშინებს სწორედ ეს რიტორიკა ჩვენ უკვე ვნახეთ დღეს მათ შორის რაღაც კონკრეტული ადამიანების და ორგანიზაციების ზებნა დაიწყეს, რომ აი მათი ბრალია, მათი დამსახურება, რომ ეს რაც გუშინ მოხდა, თუმე პანკისში უკაცრავად, მაგრამ ჩვენ ხელისუფლებას იმიტომ არ ვქირავთ, რომ ამ რიტორიკით გვესაუბრებოდეს, რომ 1-2 ნათი ადამიანი, არ ვიცი ეს არასამთავრობოს მოიაზრებენ, უცხო ქვეყანას მოიაზრებენ, რომ მათი გავლენებით იქ შეიძლება სიტუაციის ესკალაცია და დაბვა მოხდეს. ჩვენ ხელისუფლებას არ ვქირავთ მხოლოდ ხელფასისთვის, ხო? ჩვენ ვქირავთ მათ შორის, რომ გართულებები აგვარიდოთ თავიდან და პირველ რიგში მათ შეეძლოთ პოლიტიკურად შეგადოდებების მიღება, რომელიც არ დააზიანებს ადამიანებს. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში რაც გუშინ მოხდა, პირველ რიგში ეს არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა და ხელისუფლება, გონიერი ხელისუფლება ამ საკითხის განხილვას დაიწყებდა პირველ რიგში საკუთარი თავის პასუხისმგებლობით, დაიწყებდა ბრჭყალებში თუნდაც დამნაშავის ძებნა საკუთარ თავში, რა შეეშალა, სად არ იყო გეგმა სწორად შედგენილი.
გუშინ რას ვუყურებდით ხომ? ეხლა ძალიან რთულია თავიდან 35 პოლიციელი იყო, მხოლოდ იქ მიყვანილი თუ 40 თუ 100, იმიტომ რომ ჩვენ ამ წუთში ვისმენთ მხოლოდ განცხადებას, მინის არ გვაქვს კონკრეტული მტკიცებულება, მაგრამ ფაქტია ერთი რამ, არავინ ჰესის შენებლობას არ იწყებს სპეცნაზით და პოლიციის დახმარებით, არც ერთი არის ამ წეს ვთქვათ მექანიკოსი და არც მეორე არის, არ ვიცი, იქ რაღაც სხვა სპეციალობის ადამიანი, ფაქტია რომ მათ რაღაც წინასწარი განწყობები ჰქონდათ, რომ შესაძლოა იქ გარკვეული ტიპის პროცესები ყოფილიყო. ხელისუფლების ვალია სწორედ რომ ამ ტიპის პროცესები აირიდოს თავიდან და როდესაც ისინი ერთ მხარეს ელაპარაკებიან მხოლოდ და არამთლიანად იქ არსებულ საზოგადოებას ბუნებრივია რომ ეს პროტესტი იქ გაჩნდებოდა. აი სულხან, ნახეთ საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრომ განცხადება გაავრცელა, რომელშიც ამბობს ასეთ რამეს, რომ 2019 წლის 19 აპრილს ინვესტორმა კომპანიამ შპს ალაზანი ენერჯიმ, რომელიც ბანკის ხეობაში გეგმავდა ჰესის მშენებლობის დაწყებას, წერილობით მიმართა სამინისტროს და ითხოვა დახმარება, რათა სამინისტროს მოეხდინა სამშენებლო სამუშაოების შიდა უსაფრთხო გარემოში ჩატარების უზრუნველყოფა. შემდეგ უკვე სამინისტრომ მიმართა კოლეგა სამინისტროს და ასე მოხდა. ეს ხდება 19 აპრილს. დიახ. თქვენ რამდენი მაგალითს გაიხსენებთ ჩვენი ხელისუფლების პირობებში, რომ ასე ოპერატიულად ერთ სამინისტროს მეორე სამინისტროსთან ეს მინდოდა მეკითხა ზუსტად. ესეთი პრეცედენტი გახსენდება? კი, უარესი მახსდება საყდრისის აფეთქება, 17 მოქმედება და 4 გადაწყვეტილება ერთ დღის განმავლობაში. სხვა შორის იაგერზე ეს საქმე შეიძლება სულ სხვა მიმართულება, მაგრამ 8 წუთი პირველიდან მეორე ტურის განმავლობაში 7-დან წლის განმავლობაში 6 წარმოება იყო ინსპექტორების და 7 იყო დაწყებული და 6 იყო პირველიდან მეორე ტურის განმავლობაში და მათ შორის 3 8 ნოემბერს, მათ შორის ქალბატონი იაკერზაია შემთხვევით. ეს რატომ მომყავს? როცა ხელისუფლებას რაღაცა ჭირდება, ის იქ ძალიან სწრაფია და ძალიან მოქნილია. მაგრამ თუ გნებავთ მაგალითისთვის გავაკეთოთ, აი შევიტანოთ ვინმე განცხადება და ვნახოთ რამდენი დღე დაჭირდება, რომ ამ განცხადებამ ერთი უწყების შიგნით გაიაროს გარკვეული ეტაპები. ანუ რაზე მიანიშნებთ თქვენ? ეს მიანიშნებს იმაზე, მე ვფიქრობ, რომ ერთის მხრივ მე მიშდება განცდა, რომ შესაძლოა მართლა ახალი ეკონომიკის მინისტრი მას და რაღაც სრული რომ თავიდანვე რაღაც აქტიურად რაღაც ნაბიჯები გადაედგა ამ მიმართულებით, თავი გამოეჩინა, მაგრამ ხო რაც მოხდა ყველა ვნახეთ გუშინ, ხო? და თუ ვინმე ფიქრობს რომ რამე მოიგო გუშინ ამით სახელმწიფო ძალიან ცდება. მე მგონი ამას არავინ ფიქრობს. ხო, არ ცხადია და ბუნებრივია ყველა ვსაუბრობთ იმაზე, რომ ეს იყო სირცხვილი, რაც გუშინ მოხდა. პირველ რიგში ეს არის ხელისუფლების სირცხვილი, იმიტომ რომ ხელისუფლებას მეტი გონიერება მართებს ყოველთვის. ის რომ მათ არ აქვს დიალოგი და არ აქვს კომუნიკაცია, არა მარტო პანკისში. რატომ გამოდის ადამიანები წინააღმდეგ, თქო, მაჭახლის ხეობაში, აჭარაში, სვანეთში, ლეჩხუმში, გუდამაყარში, შეუძლებელია ყველგან ერთ და იგივე ტიპის პრობლემა იყოს, ხო? ანუ სადღაც პრობლემას სხვაგან უნდა ვეძებოთ ჩვენ და ეს არის ნაკლები კომუნიკაცია, ეს არის კონტექსტის არცოდნა, ეს არის პრობლემებზე თვალის არ გასწორება. მთელი ეს კომპლექსურობა იჩენს თავს. დღეს პანკისია ხვალ, სვანეთი იქნება, მე არ ვამბობ რაც მოხდა მომწონს რაიმე, უბრალოდ მინდა რომ ხელისუფლებამ გაიაზროს ეს რაც მოხდა. ამის გარეშე ჩვენ მუდმივად ვიქნებით ამ საფრთხის წინაშე. ეგრევე ზით რომ არიაროს ამის გამო ვამბობ თქვენ. თამთა, რამე ინტერესი იკვეთება კონკრეტული ვინმესთან დაკავშირებული ამ ჰესის მიმართ? რა კი ყავსი ჩქარაა მიღებული გადაწყვეტილება ხო მიმართა ინვესტორმა და დადგა მთელი სახელმწიფო აპარატი ფეხზე ისე რომ ბევრი კითხვის ნიშანია საერთოდ გაიაზრა თუ არა რას აკეთებდა ხომ როდესაც სპეცდანიშნულების რაზმით აკითხავდა კონკრეტულ სოფელს მაინტერესებს თქვენ გეკეთება თუ არა რა კი თქვენ ხართ ამ საქმის დამცველები რაიმე ინტერესს ხედავთ თუ არა კონკრეტული პირის კორუფციული ელემენტების და ასე შემდეგ საქმეში იცით მე ვფიქრობ რომ ზოგადად ჩვენ ხავ ხედავთ რომ ქვეყანაში არის ეკონომიკური კრიზისი რომელსაც ბუნებრივია რომ სოციალური კრიზისი მოსდევს და ამავდროულად გვაქვს პოლიტიკური კრიზისი როცა ხელისუფლების მიმართ საზოგადოებრივი ნდობა არის ძალიან დაბალი და მე ვფიქრობ რომ ჰესების პროექტების განახლების ინტერესის უკან მათ შორის დგას ინტერესი საქართველოში საერთაშორისო ორგანიზაციებიდან შემოვიდეს დიდი რაოდენობით დაფინანსება და სწორედ ამ დიდ ინფრასტრუქტურულ და ჰესების პროექტებში მოხდეს თანხების ძალიან დიდი რაოდენობით შემოდინება რომელიც სხვადასხვა ფორმით გადადინდება მათ შორის შეიძლება ეს დადგეს ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება კორუფციული ინტერესები ჩანდეს და ასე შემდეგ თუმცა ეს არ არის ის სფერო რომელშიც მე მუშაობ და კვალიფიცირებულად შემიძლია პასუხების გაცემა რა ადეკვატურად სწრაფად და უცნაურად სწრაფად მოხდა ესე იგი ეს გადაწყვეტილება თქვენც ასე ფიქრობთ ხო ნამდვილად ეს იყო სწრაფად არა მარტო იმიტომ რომ ბიუროკრატიამ სწრაფად ცხადია ეს იყო სწრაფად იმიტომ რომ ამის უკან რაღაც ინტერესი ჩანს და ეხა ეს არის ჩვენი მთავარი კითხვა მაგრამ ის რომ საქართველოს ხელისუფლება ფიქრობს რომ დიდი ჰესების მშენებლობით ისე რომ ის არ გაითვალისწინებს გარემოს დაცვით არგუმენტებს მას შეუძლია ესე განავითაროს ქვეყნის ეკონომიკა
რა თქმა უნდა, რომ ეს არის სრული აბსურდი ეკონომიკური თვალსაზრისით მათ შორის. თუმცა, ეხლა მთავარი საკითხი, რაც მე მაინტერესებს, ეს არის თავად განსაქვეთა სამინისტროს პოზიციები. მთელი ამ დღეების განმავლობაში ბატონი გახარია საუბრობდა იმაზე, რომ მას წესრიგი მან უნდა დაამყაროს პანკისის ხეობაში და მთავარი რაც აწუხებდა მთელი ამ წლების ბოლო წელია, ხო, ამ თვეების განმავლობაში სამინისტროს იყო ის, რომ არ შეიძლება სახელმწიფო გადაწყვეტილების აღსრულება არ მოხდეს და ეს არ მოხდეს იმის გამო, რომ ადგილობრივების წინააღმდეგობა არის და გაიტანონ ადგილობრივებმა და ისინი დაუპირისპირდნენ თითქოს გარკვეულწილად სამართლის აღსრულებას. მაგრამ, როდესაც ის წესრიგზე აპელირებს, ის მხედველობიდან უშვებს იმას, რომ სინამდვილეში დღეს ეს წესრიგი შეიძლება იყოს იერარქიული, ძალაუფლებრივი და ის ემსახურებოდეს გარკვეული ჯგუფების ინტერესებს. და ჩვენ ვხედავთ მთელი ერთი წლის განმავლობაში პანკისის ხეობაში როგორ არის ჰესების მოლაპარაკებების პროცესში ჩართული შინაგანსაქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე, როგორ იბარებს ის ადგილობრივებს, ვინც ეწინააღმდეგებიან ჰესების მშენებლობას, პოლიციის განყოფილებებში როგორ ცდილობს, მათ შორის ზოგიერთ შემთხვევაში ბატონი საბანაძეც იყო ჩართული შინაგანსაქმეთა მინისტრის მოადგილეზე. ახლა საბანაძეზე ვსაუბრობ, მათ შორის როგორ ხდებოდა ამ პროცესში სუსის მონაწილეობა და მთელი წელი ჩვენ ვხედავთ, რომ ჰესების მშენებლობის საკითხზე მიმდინარე ძალიან დაძაბულ დისკუსიას და პროცესს მოდერაციას უკეთებს შინაგანსაქმეთა სამინისტრო. რატომ არის ჩართული ამ პროცესში შინაგანსაქმეთა სამინისტრო, მაშინ როდესაც ეს სხვა სახელმწიფო უწყებების პასუხისმგებლობის საკითხი. რატომ შეიძლება პოლიციის ინტერესები და ბიზნეს ინტერესები ემთხოვდეს ერთმანეთს და მაშინ როგორი ტიპის მარწესრიგზე ვლაპარაკობთ, როდესაც მარწესრიგი დღეს არა სოციალური სამართლიანობის და სახალხო ინტერესის და საჯარო ინტერესის მხარეს არის, არამედ კონკრეტული ბიზნეს ინტერესების ლობირების ინსტრუმენტად არის ქცეული. ამდენად თუ ჩვენ ფორმალურად ვილაპარაკებთ მარწესრიგზე და არა იმ ეკონომიკურ თუ პოლიტიკურ იერარქიებზე, რომელსაც დღეს მარწესრიგი იცავს, მაშინ ჩვენ ვიქნებით აი ამ რაღაცა უმსჯელო მდგომარეობაში, როდესაც ბუნებრივია, რაც ბუნებრივია, რომ პირველ რიგში პოლიციის მიმართ დობის პრობლემას გააჩენს. მეორე საკითხი, რასაც სერიოზული შეცდომა რაც გახარიამ დაუშვა, ეს იყო ერთის მხრივ საკუთარი მოქალაქეების არასწორი დანახვა. ხო, როდესაც ის უთითებს, რომ ისინი არიან ძმები და მეგობრები, როდესაც ჩვენ მოქალაქეებს, როგორც უკვე სხვებს მონიშნავ, ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა. და მესამე სერიოზული შეცდომა ეს მანა ვერ გაითვალისწინა პანკისის ხეობის კონტექსტზე. როდესაც ჩვენ პანკისის ხეობის კონტექსტზე ვლაპარაკობთ, ჩვენ ეთნიკურ კონტექსტზე არ ვლაპარაკობთ. ჩვენ ვლაპარაკობთ სახელმწიფოს რეპრესიას, რაც სრულად მე მაგალითად არ დამისვავს არც ერთი კითხვა ამ ჭრილში. ეს ჩვენ ვლაპარაკობთ სახელმწიფოს რეპრესიულ პოლიტიკაზე. საერთოდ ვერ უგზნობ განსხვავებულობას მართალი გითხრა განსაკუთრებულს. და აქტივისტებიც ამ განსხვავებას არ აკეთებენ. გუში ყველა საუბრობდა იმაზე, რომ ისინი ზოგადად საჯარო რესურსიც ცავენ, რომელიც ყველასია ტურისტი, საქართველოს მოქალაქის, ხო? ეს ცნობიერება საერთოდ არ არის. ჩემი სოფელი არ ნიშნავს, რომ აქ რაღაცა ტიპის სეპარატიული სენტიმენტები არსებობს. მაგრამ ის ამ ადამიანებს პირველ რიგში როგორც ხვებს უყურებდა, როცა თქვა მათ ძმებს მიმართავდა და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი შეცდომა არის, რომ მათ არ გაითვალისწინეს კონტექსტი წლების განმავლობაში სახელმწიფო მარტო რეპრესიულენით ელაპარაკება ხეობას. მხოლოდ სუსია ამ რეგიონებზე პასუხისმგებელი უწყება. სოციალურ და პოლიტიკურ ორგანოებს აქ სამართლიანად და საფუძვლიანად არასდროს არ უმუშავიათ. ამიტომაც ბუნებრივია, რომ ეს განცდა, ეს ტრავმატული მეხსიერება და ცნობიერება არსებობს, რომ მუდმივად რადიკალებად და საფრთხის შემცველ სუბიექტებად ხედავს პანკისტელებს. მაშინ, როდესაც პანკისში მეგობრებო, კარებსაც არ კეტავენ. დანაშაული სტატისტიკა გახარიას უწყებას არ აქვს ამ ხეობიდან. აქ არის კოლექტიურობის და საერთო ინტერესის უკიდურესად მაღალი შეგრძნება. ხელისუფლება ვის უსმენს, როცა პანკისზე ლაპარაკობს? რა ცოდნა აქვს სამინისტროს, როდესაც პანკისის ხეობაზე ლაპარაკობს? ჩვენ კადრები ვნახეთ, თვითონ მოქალაქეები სპეცრაზმელებს, დაზიანებულ სპეცრაზმელებს როგორ უვლიდნენ და სამედიცინო დახმარებას უწევდნენ. აქ სხვა ეთიკა არსებობს. ეს ეთიკა არ იცის, რა ხალხი ცხოვრობს, რა კულტურა. ეს არ არის მარტო კარგი ხინკალი და კარგი მუსიკა და ასე შემდეგ. ეს არის ხალხი, რომელსაც აქვს მძიმე ისტორია, მათ გამოიარეს მძიმე იმპერიული პოლიტიკის გამოცდილება. ეს არის ხალხი, რომელსაც ყველაზე უკეთ იცის, როგორ უნდა დაუდგნენ ერთმანეთს გვერდში და სადაც რომლებიც მზად არიან და ძალიან მაღალი პატრიოტული ცნობიერება ასევე აქვთ. ამიტომ ნუ ახდენს ხელისუფლება პანკისის ორიენტალიზებას. ნუ ახდენს მუდმივად ამ რეგიონის საფრთხის შემცველ ტერიტორიას დასახელებას. თუმცა სულხანს აქვს რეპლიკა, დიახ, ბრძანეთ. ამ პროცესში კიდევ საინტერესო ის იყო, როცა 19 აპრილის განცხადებაზე ვლაპარაკობთ, რომ ასე სწრაფად პროცესის დაწყება, რომ საქმე სასამართლოშია.
და თეორიულადაც თუ დაუშვებთ რომ სასამართლომ შეიძლება თქვას რომ დიახ ეს ნებართვები უკანონოდარი გაცემული, ახლა ამ პროცესის დაწყება და იქ სამუშაოების წარმოება უკვე ნიშნავს იმას რომ რეალურად ვერაფერს ვეღარ შეცვლის ვერავინ. ამიტომაც ჩვენ და ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა, რასაც ახლა ჩვენ ვამბობთ. სხვა შემთხვევებიც გქონია სხვადასხვა თემატიკის საკითხები, როდესაც სასამართლო საქმე გაჭიანურებულია, არ იხილება, დროში იწელება და ტექნიკურადაც შეიძლება გაწელო დროში ჩვენ საქმის განხილვა და ამ დროს იქ პროცესი მიდის. მუშა რეჟიმშია ყველაფერი. ეს კიდევ უფრო მაფიქრებინებს რომ შესაძლოა ეს პროცესი მარტივი ყოფილიყო. ახლავე ჩვენ გველოდება ლაშა იორდანიშვილი კომპანია ფერის აღმასრულებელი დირექტორი, ჰესის მშენებელი კომპანია. გახლავთ საღამშვიდობისა ბატონ ლაშა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ახლა გამოიკვეთა ასეთი რამ, რომ თქვენ მიგიმართავთ 19 აპრილს ეკონომიკის სამინისტროსთვის აი ამ პროცესში დახმარება გითხოვიათ ეკონომიკის სამინისტრომ თავის მხრივ შინაგან საქმეთა სამინისტროს თხოვა დახმარება და მერე ყველა ვნახეთ ის რაც მოხდა. ანუ გამოდის რომ დღეს რა იყიღა ეკონომიკის სამინისტრომ ეს განცხადება გაავრცელა რომ ჩვენ კი არა მათ მოგმართეს და შემდეგ ეს ყველაფერი მოხდა. გამოდის რომ პასუხისმგებლობა ძირითადად სახელმწიფოს აპარატს მთლიანად თუ ნაწილობრივ თქვენზეც გადმოაქვს. აი რა ითხოვეთ თუ შეგიძლიათ ზუსტად გითხრათ და რა მიიღეთ? დიახ, მოდი ესე ვთქვათ, ალბათ დღეს ჩვენ რამდენიმე ნაწილად გვექნება დასაყოფი ჩვენი საუბრის თემა და იმედი მექნება რომ მომეცემა საშუალება რომ სრულად ამომწურავად გავცეთ თქვენს ყველა კითხვას პასუხი. ერთი თემა ალბათ ზოგადად საქართველოში ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა და ჭირდება თუ არა საქართველოს ალბათ ჭირდება თუ არა საქართველოს ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა ალბათ, მაგრამ მგონია რომ დღეს ალბათ ეს არ იქნება თემა უფრო იქნება გუშინდელი აი მოდით აი კონკრეტული ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობის თემა კი ბატონო ზოგადად ჩვენ ახლა გვაქვს მოდი განვიხილოთ გუშინდელი კონკრეტული კი ბატონო მოდით რაც ვიკითხე იქნება ამით დავიწყოთ თქვენი წილი პასუხისმგებლობა რა არის აი ამ ძიმე პროცესში ერთ მნიშვნელოვნად შეგვიძლია შევაფასოთ ეს როგორც ძალიან რთული ამბავი რაც გუშინ მოხდა როგორ იწყებოდა საერთოდ ხადორი სამის ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა მე მინდა რომ ცოტა კონტექსტიდან ამოგლეჯილი არ იყოს ამის ნებართვა გაიცა 2017 წელს და ჩვენ 2018 წელს დავიწყეთ საამშენებლო სამუშაოები იგულისხმებოდა იქ მასალის გადატანა ამ შემთხვევაში მილების სახით და დავიწყეთ მილების შეტანა რომელიც საკმაოდ დიდი ხანი გრძელდებოდა და არანაირი პროტესტი მოსახლეობისგან ამას არ მოყოლია მე გამოჩნდნენ მე არაერთხელ აღვნიშნე ის ცნობილი სახეები რომელიც ყველა კუთხეში ასე ვთქვათ, სხვადასხვა თემებით ცდილობენ გააპროტესტონ ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა, სხვადასხვა თემებით შეიყვანონ შეცდომაში მოსახლეობა და ამან უკვე სხვათა შორის იმუშავა, ასე ვთქვათ, და საკმაოდ სერიოზული პროტესტი მივიღეთ, რაღაცეთი 2 თვის თავზე ალბათ და ჩვენ ისკულისხმობ თუ შეგიძლიათ მე ვერ მოვისმინე ვინ მოიხსენიეთ თქვენ აი ამ როლით რომ იქ საქმე გააფუჭა ასე ვთქვათ ვინ არის ეს NGO-ები არიან უფრო გარემოს დამცველი NGO-ები დიახ მწვანე ალტერნატივა მედროშე საქართველოს ჰიდროენერგეტიკის ზოგადად მოწინააღმდეგის, იმიტომ რომ მათთვის თქვათ არ შეიძლება მაღალკაშხლიანი ჰიდროელექტროსადგური, იმიტომ რომ იქ სხვა ესეთი საფრთხე, არ შეიძლება უკაშხლო და მცირე ჰიდროელექტროსადგური, იმიტომ რომ ესეთი საფრთხეა. ნუ ეს კიდე ალბათ კი ბატონო, უბრალოდ მაინტერესებდა ვინ იგულისხმეთ. დიახ, ეს კიდე ალბათ ცალკე დიდი საუბრის თემა იქნება და ჩვენ მივიღეთ საკმაოდ სერიოზული პროტესტი. ეს იყო გასული წლის თებერვალი წარმოიდგინეთ. 13 თვის განმავლობაში, აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 13 თვის განმავლობაში მოსახლეობასთან მუხჩაუხრელად ვიშრომეთ და თითოეულ ადამიანისთვის ვეცადეთ რომ მიგვეწოდებინა ინფორმაცია პირველ რიგში ამ ჰესის არამავნებლობაზე და მეორე რიგში იმ სიკეთეებზე რომელსაც ეს მოტანა შეეძლო. აი ბატონო უკაცრავად აი აქ ჩაგეჭრებით აქ თქვენ შემოსვლამდე ეთერში იყო ასეთი აზრი რომ თუ კი გვესაუბრებოდნენ იმაზე რომ აი კომპენსაციის სახით რას მივიღებდით მაგალითად თივა იქ რაღაცა ბიდონით წყალი ხომ აი რაღაც ესეთებზე გვესაუბრებოდნენ და არა აი გლობალურ პროექტზე რას არ გეძლებოდა ქონოდა ჩვენ ასეთ რამეს ამბობენ ადგილობრივები მესმის ესაც ძალიან საინტერესო და აქ აუცილებლად მინდა რომ ამის დასრულების საშუალება მომცეთ რაც შეეხება ამ პირობებს თუმცა დღეს უსმენდი როდესაც ეს პროტესტი იყო დაახლოებით მარტის თვეში მე წერან უსმენდი ბატონ სულხან ბორძიკაშვილს რომელმაც თქვა რომ ესე გითხრა რომ ჭაში წყალი რო დაგვიშრებაო რა ვქნათო და ესე გითხრა რომ მოგიტანთო წყალსო და ჩაგისხამთო ვადასტურებ ოღონდ ეს იყო ცალსახად ეფემერულად ნათქვამი რომ ანუ თქვენ ამის
გამოსვით პრობლემაა და მე ამ პრობლემას მოგიგვარებთ რა. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ წყლის თემას, ეს მოკლედ იყო ძალიან დიდი რიგი ჩამონათვალი, ძალიან არაერთი ჩამონათვალი, ძალიან დიდი სიკეთისა, რომელიც დამატებით და პირდაპირ თქვა მაგალითად, აი მოდით გითხარით მაგალითად რა სიკეთეები. ეხლავე, აი მოდიახ აქამდე მივიდივართ, იმიტომ რომ მე აი ხა სულ ხანმა ისიც აღნიშნა, რომ ჩვენ ვკითხეთო, რომ აი თუ თქვათ დენზე შეღავათები გვექნებაო. რადგან ჩემი პასუხია, რომ მე ვარ კომპანია, მე არანაირი უფლება არ მაქვს რაღაც მსგავსი ღონისძიების გატარება არ არის ჩემი დისკრეცია და რაკნაც მაშინ თქვათ საქართველოს ნებისმიერ კუთხეში არის აშენებული რაღაც ჰიდროელექტროსადგური და მაშინ ნუ ეს ხვდებით რა სიტუაციებამდეც მივიყვანენ. თუმცა ამას რომ გავუყვეთ ნაბიჯ ამ მოსახლეობის პროტესტმა მოლაპარაკებამ, ყოველდღიურმა მათმა მუშაობამ, მათ გამოყეს 30 კაციანი კრება ადამიანებისა, რომელზეც მითხრეს, რომ აი ამათ უნდა ემუშაო და მე მათ ვემუშავებოდი ძალიან ხშირად სისტემატიურად და სხვათა შორის მათმა ამ პროტესტმა გამოიწვია ის, რომ ასე ვთქვათ, ჩემგან წამოიღეს უფრო მეტი სარგებელი, ვიდრე ზოგადად ინვესტორს რაღაც როგორც კანონით ადგენილი გადასახადებით ეკუთვნის, რომ გადაიხადოს. ეხლა მივადგეთ ამას, რისი გაკეთება იყო. ჯერ არ დაგვაუწყდეს, რომ საუბარია 5.4 მეგავატ მეათედ სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგურზე, რომლის ინვესტიცია არის დაახლოებით 7 მილიონი დოლარი. მათი ყველაზე დიდი პრობლემა და სულ თავიდან სანამ ეს ნარატივი უარყოფითი გაიზრდებოდა, ყველაზე დიდი პრობლემა იყო, რომ ეს გადამცემი ხაზი, რომელიც დღეს მანდ არსებობს, ეს გადამცემი ხაზი რაღაცა მავნე, ასე ვთქვათ, აზიანებს, დაავადებებს და ასე შემდეგ იჩენდა. მე ვუთხარი, რომ ეს არ არის, ჩვენ მზად ვართ მოვიწვიოთ ლაბორატორია, გავზომოთ ეს და თუ ვთქვათ, რამე სიცოცხლისთვის ამას მავნებლობა ექნება, ჩვენ მზად ვართ, რომ აბსოლუტურად ყველა პროექტი გავაჩეროთ აქ. მაგრამ მიუხედავად ამისა, გამომდინარე იქიდან, რომ მათი სურვილი მაინც იყო ძალიან დიდი, ჩვენ ვუთხარით, რომ თანახმოვართ გადავიტანთ ამ არსებულ ელექტროგადამცემ ხაზს, რომელიც სოფლის ამ კონკრეტულ სოფლებზე გადის, გადავიტანთ და საერთოდ მოგაშორებთ თქვენ. ეს იყო ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დაპირება და დაჟე ისიც ვუთხარი, რომ ჩემო კარგო ხალხო, ეს გადატანა საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული, დაახლოებით 2.5-3 მილიონი ლარი ღირებულების, იმიტომ რომ წინა საპროექტო კვლევა ამით ჩვენ გაკეთებული აქვს და ჩვენ შეგვიძლია რომ ეს ხაზი დავტოვოთ და ეს თანხა თქვა თქვენ რაღაც ფონდი შევქმნათ და თქვენ ფონდში შემოვიტანოთ და თქვენი სიკეთის შესაბამისად შეგიძლიათ მოიხმაროთ. ეს იყო ერთი. შემდეგი იყო რომ აქ საუბარია რომ ის რა ქვია დიდი ბოდიშით რა ხმა მიბრუნდება და ცოტა ახლა ვთხოვ სტუდიაში აპარატოს რომ გაგისწორო ხმა, თუმცა აი ბატონო შემდეგი საუბარი რომელიც შეიძლება აქ ერთი კითხვა აქვს გამოხმაურება ადგილობრივ და თუ შეიძლება რომ თქვას და შემდეგ განაგრძოთ აი ამ კონკრეტულ მომენტში რაზეც თქვენ საუბრობდით. დიახ ბატონ ტარიელ გისმენთ. დიახ. უკაცრავად ბატონო ემძარ გისმენთ. კი ბატონო აი ეს ადამიანი რობძანებს 30 კაციან ჯგუფსაო ამ პირობებს დაუპირდიო, იმ პირობებს დაუპირდიო შემომთავაზესო ეს უფასო დინიო ეს ისაო და ჩვენი მხრიდან არავის არ შემოუთავაზებია, არც უთქვია ამისთვის, არც უთხოვია, არც დავთანხმებული ვართ, არც დავთანხმებით. ვინცა თქვა რომ ეს ხაზების გადატანა, ეს დამატებითი ხარჯები, აი ეს ცოტა მეც კიდე მოგეთხოვება რაღაცას კიდე დაამატებ, ეს იმ ჯგუფის ჩამონათვალია, ვინც ამას ლობირებს და გვერდში უდგა. აი იმ ხალხისა. ერთხელ მაინცა თქვი, ლაშა ღიად კაცურად რომ მოსახლეობამ თანხმობა მოგცა, კიდევ უსიცხლოდ ამას ლაპარაკობ. ჩვენი შეხვედრა ორჯერ იყო არაფერი დამთავრებული. ბატონი ემზარია, ბატონი ემზარია. არაფერი დამთავრებული. აი გუშინ რაც მოხდა. მე არიცი, ჩვენ არიცით ხეობამ არიცის, შინაგან საქმეთას დაავალებთ თუ დააკისრეთ, ეს შენ გევალება, შენ ამაზე პასუხს გასცე მოვა ერთი დრო და დღე. ეგ იცოდე, დაიჭერენ თუ დასახიჩდებიან ამაზე, მე იქაც მოგახსენე, სამართლოშიც გითხარი, გაგაფრთხილე, ამაზე შენ პასუხს აგებ. კარგით, ბატონო ემზარ, მადლობა. ეგ იცოდეთ. მადლობა, გისმენთ. ბატონო ემზარ, ძალიან მომისმინეთ, ერთი თუ თქვენ თუ ერთი გესი გიჩევნიათ,
თქვენი აულადიდებისთვის, თქვენი მილიარდებისთვის, ჩვენი ჯანმრთელობა და ჩვენი სიცოცხლე, ჩვენი მომავალი გვირჩევნია, ჩვენ არაფერ პირობებზე არ ავსვით ჩვენ მომავალს და ჩვენ სიცოცხლეს და ჩვენ ჯანმრთელობას. ვერც ვერასოდეს გავსვით, ერთ იცოდეთ. მადლობა, თქვენ თქვენი აზრი უკაცრავად ბატონ ლაშოსნა და რაშია პრობლემა, ნახეთ ბატონ ლაშა იმაში რომ აუცილებლად უბრალოდ მე დავამატებ კითხვის ფორმით, რომ აი თქვენ ვისაც ესაუბრებოდით, როგორც აქ მყოფნი მეუბნებიან, ეს არ იყო წარმომადგენლობა პასუხის გამცემი რეალურად ამ პრობლემებზე. ანუ ეს იყო როგორც თქვენც რაღაცნაირად აღნიშნეთ, რომ ვინც ჯგუფი მომამაგრესო, იმ ჯგუფს ვემუშავებოდი. ანუ თქვენ სხვებს ემუშავებოდით და რეალურად პრობლემები ხეობის სხვებმა იცოდნენ, სრულიად ხეობამ. სხვაგან მოხდით აი ამ პროცესში მუშაობა. არა, ქალბატონო ნინო, არავითარ შემთხვევაში, არა სამ შემთხვევაში ბატონი მძარი მართალს, იმიტომ რომ ის ჯგუფი რომელიც უნდა დავასრულებინოთ უნდა დავასრულებინოთ ბატონო მძარ, ბოდიში დავასრულებინოთ და შემდეგ მოგცემთ საშუალებას. შემიძლია მათყორა თუ გონია ხალხი ძალიან გეშლება რაღაც არ გვინდა ბატონო მძარ კონფრონტაცია თუ შეიძლება მივცეთ ბატონო მძარ ახლა თქვენ ბატონო მძარ ახლა თქვენი მუქარებით აი ცოტა არ გემუქრები მე გაფრთხილებ მე ჩემი იმით არ გეუნებით მე არ მინდა ესეთი გაფრთხილება რა ხეობის სახელით გინდა ხეობას გადავაროთ ძალიან გეშლება ვერ გადავარაკებით ხეობის სახელით თქვენ არ ახართ არა ვლაპარაკობ ხეობის სახელით ლაპარაკობ რომ ვიცი ხეობის აზრი იმაზე გელაპარაკები კარგით ბატონო მძარ ბოდიში უნდა ეს გამოჩნდა კიდე გვაქვს წინ გასავლელის ზები ბევრი ადამიანი წარმოადგენთ ამ მოსაზრებას და რახან ვთხოვეთ კომპანიის წარმომადგენელს მივცეთ მას შესაძლებლობა აზრი გამოთქვას და შემდეგ თქვენ კიდევ ერთხელ მოგცემთ შესაძლებლობას რომ თქვენი კონტრარგუმენტით უპასუხოთ ბატონო ლაშა გისმენთ დიახ, ესე იგი დავამთავრებ, ხო? ესე იგი რაც ახლა პატივცემულმა ბრძანა თვითონაც იყო. მთელი სამინისტრო აწიოკე ხეობა. ახლობით 20 აიმე მეშლება მისი ხმა შემოდის და ვერ ლაპარაკობ, რა ვქნა ეხლა? ბრძანეთ, გისმენთ. ალო. გისმენთ. დიახ. თვითონაც ბრძანდებოდა ამ კავშირის წევრი, ეს იყო დაახლოებით 32-35 ადამიანისგან შემდგარი, თვითონაც ბრძანდებოდა მისი შვილიც ამ კრების წევრი და ეს კრება იყო შემდგარი ზუსტად იმ საპროტესტო ტალღის მერე, როდესაც მათვე მითხრეს, რომ აი ჩვენ ვართ კრება და ჩვენ უნდა გვესაუბრო ამ პრობლემების მოგვარებისთვის. ეს იყო მათ მიერ გამოყოფილი ხალხი, სხვათა შორის ძალიან ბევრი ძალიან პატივსაცემი ადამიანი და არავისზე ნაკლები პატრიოტი და არანაირად ჩემთან რამენაირად კავშირში მყოფი რა. ეს ერთი. ხო და დავამთავრებ რამას. ეს იყო ერთ-ერთი პირობა გადამცემი ხაზის გადატანა. ამის შემდეგ იყო ბოდიშით და ეს ყბადაღებული თემა სასმელი წყლის დაშრობა, იქჭების დაშრობა და ასე შემდეგ. მე მინდა გავიმეორო, რომ ეს არის 5.4 მეგავატიანი სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგური, რომელიც სათავეს იღებს ხადორი 2-დან გამოსული წყლიდან. ანუ თვითონ მდინარის გადაკეტვა არც კი ხდება. ანუ ეს არ გააჩნია სათავე ნაგებობა სუამას ვიძახი და აქედან წამოსული წყალი მიემართება დაღმავალი მიმართულებით პანკისის ხეობის სოფლებისკენ. გაივლის დაახლოებით 25-30 სახლს და ამის მერე ბრუნდება ისევ ალაზნის კალაპოტში და 97% პანკისის ხეობის ქისტური სოფლებისა აბსოლუტურად ვერც კი გებულობს თუ რამე იქნა შეცვლილი მათთვის. ეხლა საუბარია ვინმეს დაუშვებოდა წყალი. ჩვენ ერთ-ერთი ჩვენი მთავარი პირობა იყო რომ სოფელი ომალო, სოფელი დუმასტური, რომელიც ასეულობით ოჯახია და რომელიც არც ერთი რომელსაც კომუნისტებიდან მოყოლებული სასმელი წყლის პრობლემა აქვს. ჩვენ ვთქვათ რომ ამ სასმელი წყლის პრობლემას მოუგვარებდით და ონკანებში შეუყვანდი სასმელ წყალს. ჩვენ ასევე უთხარით რომ შევქმნიდით ფონდს, სადაც წელიწადში, გარდა იმისა რომ ჩვენ ადგილობრივ ბიუჯეტში ვიხდით გადასახადს, წელიწადში 100,000 ლარს შევიტანდით ადგილობრივ შევქმნით რაღაც ფონდს და 100,000 ლარს შევუტანდით ყოველწლიურად რაღაც პანკისისთვის იქნებოდა ეს ფონდი და გამოყენებული იქნებოდა მათი სიკეთისთვის. აქ იყო საუბარი ბირკიანი ომალოს დამაკავშირებელი საავტომობილო ხიდი. თუ დააკვირდებით არც ერთი ეს ასე ვთქვათ სიკეთე არ არის დაკავშირებული უშუალოდ ესის მშენებლობასთან. მე რაც ესის მშენებლობასთან იყო დაკავშირებული 100-მდე დასაქმებული ადგილობრივი მოსახლე, მუდმივი სამუშაო ადგილი 50-მდე მუდმივი სამუშაო ადგილი მას შემდეგ და მათ ძალიან კარგად
კარგად იციან და დღეს სხვათა შორის ხაზგასმით დააუგნიშნო რომ 100-მდე ქისტი მოსახლე ჩვენი ძმები მუშაობენ ჩვენ კომპანიაში მრავალი წელია უკვე და სხვადასხვა წამყვან თანამდებობაზე. კარგით, აი ბატონო, ჩვენ არ გვაქვს შეუზღუდავი დრო სამწუხაროდ. სხვადასხვა ფორმატში კიდევ გექნებათ შესაძლებლობა აზრის გამოთქმის, თუმცა მინდა გკითხოთ დღეს რა გამოსავალს ხედავთ. თითქოს სახელმწიფომ თქვა რომ ეს ირიბა თქვა, მაგრამ ასე გამოვიდა შინაგან საქმეთა მინისტრის თქმიდან რომ აღარ აშენდება. ასე გამოდის, იმიტომ რომ 90%-იანი თანხმობა ამ ფეს როგორც ჩანს არ ექნება. როგორ არის იცით ჩვენ ვართ ჩვენი სახელმწიფო შვილები რა მე ძალიან დიდი სიყვარული და პატივისცემა ქისტი ხალხის და მათი მიმართ რომ ყავს უამრავი მეგობარი და მიყვარს ეს ხეობა ეხლა მე ამ სახელმწიფო შვილი ვარ ჩვენ ვიცით ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა და დაწყებული იმ დროს როცა ყველაფერი ინგრეოდა მაშინ ვაშენებდით ჰიდროელექტროსადგურებს თუ სახელმწიფო იტყვის რომ ჩვენ აღარ გვჭირდება ქვეყანაში ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა ჩვენც არ ავაშენებთ ამ ჰიდროელექტროსადგურებს ჩვენც ამ ქვეყნისთვის გვინდა და რაღაც და რაღაც სხვა მოსაზრებებით ასე ვთქვათ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველამ კარგად გაიგოს. აქ კითხვა იქნა დასმული. გუშინაც ვიკითხე და ბატონი ემზარიც ეცლებოდა და კიდე ბევრი ადამიანი რომ იქნება გარდა ამ ზოგადი საუბრისა იქნებ ერთი პრობლემა თქვათ. გასაგებია რომ დღეს დადგა სიტუაცია ისე რომ 90% უნდა დავიყოლიოთ ხალხი. გასაგებია. ვეცდებით ამასაც დავიხარჯებით ბოლომდე, იმიტომ რომ ჩვენ გონია რომ ჩვენი ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობა არის ამ ქვეყნის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება და დავიხარჯებით ბოლომდე რომ ეს გადაწყვეტილება შევასრულოთ. დიდი იმედი მაქვს რომ გამოგვივა თუ ისევ პირველად აღნიშნული ადამიანები რომელიც თავში აღნიშნე ისევ ისინი არ იცდებიან რაღაც დესტრუქციის და რაღაცის შეტანას და სხვათა შორის მიუხედავად იმისა რომ ბატონი ემზარი ეხა რაღაც ესე საუბრობს დარწმუნებულია მათი წვლილი ამაში შეტანილი დიდია მე უთხარი რომ იქნებ მითხრათ ერთი პრობლემა მაინც რომელიც მოაქვს ამ ჰიდროელექტროსადგურს თუ იტყვით ერთ პრობლემას მაინც რომელიც მოაქვს ამ ჰიდროელექტროსადგურს თუ ვერ მოგიგვარებთ მე ამ სადგურს არ ავაშენებ რა და აქეთ ამ მხარეს არის უამრავი სიკეთე რომელსაც ხეობისთვის გიპასუხებთ და კონკრეტული ნუ მაწყვეტინებთ რა ნუ მაწყვეტინებთ თქვენ გექნებათ თქვენ მანძი ხარ და ამას გაინტერესებს ამის ლაპარაკი და ასროლეთ ბატონაშა კარგით კი აი თქვენ უკვე 2 წუთიღა გვაქვს კავშირის საშუალება გაგვეთიშება კომუნიკაცია ყურით უბრალოდ რა მინდა თქვენ იქნება კითხოთ მერე კი, გითხავ, რაც თქვენ იქნება კითხოთ მე ქალბატონო ნინო, რო თქვენ ერთი, ოღონდ ისეთი არ არის რა, რაღაც ზოგადი, ერთი კონკრეტული მიზეზი, ერთ ადამიანს, ერთ მოსახლეს თუ რა პრობლემა შეიძლება შეექმნას. და მე ამას აღმოგვი. თომას მე ვერ აღვფრი, მე მაგ სადგურს არ ავაშენებ. ეს არის ეს პირობა. მოხდა ძალაშია რომ თქვენ ეს ითხოვეთ გუში რაც მოხდა. აი ეს მაინტერესებს თქვენი კომპანიის პოზიცია. ეხლა რაც შეეხება იმას რა ქვია ამ გუშინდელ მძიმე დღეს რომელიც ჩვენ გადავიტანეთ სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ რომ გუშინ ჩვენ პანკისის ხეობაში მე და ჩემი თანამშრომლები მცირე რაოდენობით და 4 არანაირი 35 და 67 4 საპატრულო მანქანის ეკიპაჟით შევედით პანკისის ხეობაში სამუშაოების ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ მაშინ როდესაც ჩავთვალე აი მაგრამ დაგიწნაურდე საქმე რა სიმართლესაც ლაპარაკობ კარგით ბატონო ორი წავლის მანქანა რა საიდან შეიყვანე რა დროს შეიყვანე ღამე შეიყვანე კარგით დავასრულებით ქალბატონო დილას 7 საათზე მე და ჩემი თანამშრომლები 4 საპატრულო მანქანის ეკიპაჟით შევედით პანკისის ხეობაში სამუშაოების გასანახლებლად 4 საპატრულო მანქანის ეკიპაჟით მათ სხვათა შორის არიან მართლა ადამიანები რომლებიც ეცადნენ და ესევე წამოვიდა დაძაბულობა სხვათა შორის ძალიან მალე რაღაც 1 საათის დაწყებული ჰქონდა მუშაობა და ძალიან მალე წამოვიდა დაძაბულობა და მათ მართლა ზიან ადამიანები ხა მე მეცნენ ის ადამიანები რომელმაც მართლა ეცადნენ სიტუაციის განმუხტვას თუმცა მათის არ გამოუვიდათ და პოლიციელები ძალიან მცირე რაოდენობით სამხარეო პოლიციის ხელმძღვანელი და ახმეტის სამხარეო პოლიციის უფროსი აი თავის სხეულით გვეფარებოდნენ რომ არ მომხდარიყო რამე იქ რო არ დაატრიალებულიყო რამე უბედურება ამის შემდეგ მოხდა შემოყვანა იმის რა ქვია დამატებითი ძალების და თუ დააკვირდებით ეს ძალები შემოსული არის
ფარებით პირველი ძალა რომელიც შემოვიდა მათ უჭირავთ მხოლოდ ფარები მათ გავკეთეთ ჩვენ ქოლგა ასე ვთქვათ და უბრალოდ იცავდნენ პოლიციელებს გვიცავდნენ ჩვენ და იცავდნენ ადგილობრივ მოსახლეობას რომელიც ჩვენთან მუშაობდა და სხვენოდეს ზოგიერთ პოლიტიკოს რომელიც რაღაცა ეს პოლიციელები ხვალე მათ დაიცავენ და რომელიც თავიანთი იმის ფასად სიცოცხლის რისკის ფასად გადაგვეფარენ თავიანთი სხეულით ყველას მათ შორის მოსახლეობას რომელიც ჩვენთან მუშაობდა ადგილობრივ რომ არ მოხდარიყო იქ რამე და იქ რაღაც ზედმეტი ძალის გამოყენებაზეა საუბარი დაშავებული არის დაახლოებით 30-მდე ადამიანი და მაქსიმალურად თავშეკავებულად პოლიციამ რომ რაღაცა არ მიიღო კრიტიკული ზომი და მადლობა აღმერთს რომ არ დატრიალდა უბედურება არც იქით ამხარეს და არც აქეთ ამხარეს მე მივმართე და იმის რა ქვია ეკონომიკის სამინისტროს გამომდინარე ზაფხულის მოვლენებიდან, როდესაც მე კიდევ ერთხელ ჩავთვალე გასული წლის ზაფხულის, როდესაც მე კიდევ ერთხელ ჩავთვალე რომ მოსახლეობასთან ანუ ეს მოგვარებული მქონდა და ყველასთან დალაპარაკებული და მიღებული მქონდა მათი ყველათან ხო, თუმცა მაშინაც არასწორად ჩავთვალე როგორც რაღაცა უსიმსხვილო კაცი ყოფილიყარ. აღარ ესმის ჩვენი უკაცრავად. აი ურეკავ ჩვენი სტუდია ისე რომ ნახევარ საათი ამოისურვა ჩვენი კავშირის აბა რა უნდა ელაპარაკო კარგით ბატონ ლაშა აი დაასრულეთ წინადადება უნდა დავასრულოთ ჩვენ საუბარი უკაცრავად აღარ გვაქვს ამდენი დრო უნდა მიცეს ეს შესაძლებლობა გამოხმაურებელს მე მიმართ ეკონომიკის სამინისტროს წინადადების დასრულება შემიძლია შემოგთავაზოთ იმიტომ რომ ყველა დროს გადავაჭარბეთ უკაცრავად თუ შეიძლება დაასრულეთ მე მიმართ ეკონომიკის სამინისტროს გამომდინარე იქიდან რომ როდესაც მე ჩავთვალე გასული წლის ზაფხულში რომ ყველაფერი მოგვარებული იყო და მოსახლეობა თანახმა იყო და მაშინაც არასწორად და შეცდომით ჩავთვალე იყო საკმაოდ ისეთი აგრესიული პროტესტი და მაშინაც გავაჩერეთ სამუშაოები ესევე და წამოვედით უკან და მათ შორის პოლიციაც იყო და არავის არაფერი არ გამოუყენებია მაშინაც ამიტომ როდესაც დღეს ჩაითვალა რომ არ იყო არც ერთი მიზეზი რომელიც შეიძლებოდა მოსახლეობას ჰქონოდა ამის საწინააღმდეგოდ ელემენტარულად მიმართ ეკონომიკის სამინისტროს რომელთანაც რა თქმა უნდა წინა პერიოდში სიტყვიერი მოლაპარაკებებიც მქონდა რომ უზრუნველყოთ ჩემი მშვიდ გარემოში მუშაობა რომელმაც გავამაყოლა 4 საპატრულო ეკიპაჟი რომელმაც ძალიან დიდი ხანი შეძლო აი ესე თავისი სხეულით ახმეტის სამხარეო პოლიციის უფროსმა და მისმა მოადგილებმა და 4 ეკიპაჟმა შეძლო თავისი სხეულით გადაგვფარებოდნენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ლაშა იორდანიშვილს კომპანია ფერის აღმასრულებელი დირექტორს რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს დიდი მადლობა ჩვენ სტუდიაში უნდა დავბრუნდეთ ცოტა დრო დაგვრჩა პრინციპში რაღაცის თქმა გნებავდათ დიახ ბრძანეთ რომელიმე საქმის წამოწყება რო ხდება ჟურნალისტებს ეძახიან თუ არა შეკითხვა თქვენთან ამბობს გააჩნია საქმეს საქმე რომელიც კარგი საქმე კეთდება სასიკეთო სახელმწიფო სასიკეთო რამე როცა კეთდება ჟურნალისტებს ეძახიან ყოველთვის არის ჟურნალისტები პირველ რიგში რო აჩვენონ ვაკეთებთ ამ საქმეს აგერ სახელმწიფოს კეთილ საქმეს ვაკეთებთ და რომელი ჟურნალისტი იყო რომელი იმიდან იყო ჟურნალისტი დაძახებული ამ საქმეზე რომელი ჟურნალისტი იყო ან ერთ მხარეს ან მეორე მხარეს იყო თუ არა აგერ გადაღება ვის აქვს რომელიმეს კარგი და მეორეც რო ვიძახით 35 ის იყო ისინი არ მოსულან მერე არ იყო მე ისინი ვნახე 6 საათზე მიდიოდნენ ზემოთ ის მანქანები რომელსაც იძახის სულ 2 საპატრულო იყო თუ 3 საპატრულო აცილებდნენ მართლა მაგრამ ადგილზე მე ის ხალხი არ შემხვედრია მე თელავის ბაზარზე ჩავედი ისევე დაუბრუნდი უკან იმ გზაზე არც ერთი მოძრაობა არ იყო თითოეულ საპატრულო მანქანა ისინი ღამევე იყვნენ ადგილზე და ის ხალხი რომელიც ამ წუთში წინააღმდეგი იყო აქა წინააღმდეგობას უწევდნენ მოსახლეობას ჩვენი სამართალდამცველებს რომელსაც ვეძახით სპეცნაზი რატო სჭირდება კეთილი საქმის წამოსაწყებად რატომ სჭირდება გეკითხებით გეკითხებით თენ საქართველოს სჭირდება სპეცნაზი რამე კარგი საქმის წამოსაწყებად სჭირდება გასაგებია მადლობა ჩვენ თქვენ გქონდათ რამდენიმე მოსაზრება გზადაგზა რომ უყურებდით რა რაღაცის თქმა გნებავდათ უკვე ბოლოში ვართ აი თქვენი აზრი რა თქვა ჩვენ უცხაეთ საკმარის გაიგო მაგრამ
კარგი, გადასულიყო. თქვენც გამოგეხმაურათ, როგორც ჩანს აქტიურად იყავთ კონკურსის ამ პროცესში ჩასულ. თქვენთვის უპასუხია, რომ ჭაშით ჩაგისხავთ წყალსო. უბრალოდ იცით რაშია საქმე? ძალიან ბევრი თუ მას ეს ინფორმაცია არ ქონდა, მართლა ძალიან მწუხვარ და ძალიან ცუდია, რასაც ამბობდა თუ იმის ჯეროდა რომ ხალხი თანახმა იყო და ასეთ ინფორმაცია ქონდა, ეს ერთი ძალიან მოკლე მესიჯები მინდა. მეორე, თუ ისინი თავდაუზოგ მუშაობას ვაპირებთო, თქვა, ძალიან გთხოვთ, თუ იგივენაირად მუშაობას აპირებთ პანკისის ხეობაში, არ იმუშაოთ, ხალხი რომ იყოს მომხრე, იმიტომ რომ ძალიან საჟინელი სიტუაცია გვექნება. თუ ის მუშაობა გულისხმობს იმას, რომ ყველა მოწინააღმდეგე უნდა იყოს პატრულში დაბარებული, თუ ის მუშაობა გულისხმობს იმას, რომ პანკისის ხეობაში თუ წინააღმდეგი ხარ, სამსახურიდან გაგათავისუფლებენ საჯარო სამსახურში მომუშავეებს, ასეთი ვრცელდებოდა. ასევე თუ იმას გულისხმობს, რომ წინააღმდეგი თუ წავალ ცისხლი დაირღვება და მსგავსი სახის მესიჯებით თუ აპირებთ მუშაობას, გთხოვთ, ნუ იმუშავებთ. ნუ იმუშავებთ და მოდი სხვანაირად გადაუწყვიტოთ ეს თემა. მით უმეტეს, ერთხელ სცადეს აშენება წინააღმდეგობა იყოს, შემდეგ სცადეს აშენება ძალიან დიდი წინააღმდეგობა იყოს, მაინც არ ეშვებიან. მოდით გავაკეთოთ ეს ერთი საქმე. არანაირი პირობა არ არის მიღებული ხალხის მხრიდან. ყოველთვის კონკრეტული მიზეზია, ბევრგან უთქვამთ, მე ვუსახელებთ ხოლმე სხვა ელემენტარულად, ყველაფერს თავი დავანებოთ. კარგი, მთელი ხეობის მოსახლეობა აბსოლუტურად გიჟია, მაგრამ ისინი ამბობენ, როცა ძალიან დარწმუნებით ამბობენ იმას, რომ არ გვინდა თქვენი 120,000 წელიწადში, არ გვინდა თქვენი, ასე ვთქვათ, უფასო ენერგია. ამდენ სიკეთეზე უარს ამბობენ. მე ვუთხარი, მე მივედი სახლში და მე ვუთხარი, რომ იცი რა შენ მოგკლავს ეს ჰესი. და ჩვენ არ დავდივართ და არ მით უმეტეს მწვანე ალტერნატივაზე ამბობს, ამაზეც მინდოდა მე თქვა. ზუსტად მე ვარ პირველი, ვინც დავდიოდი და თამთამ კარგად იცის. დავდიოდი, ვკითხე, სად შეიძლება გავარკვიო ამ ჰესის ამბავი, იმიტომ რომ ხალხი ძალიან ბევრი იწერებოდა. იცი სულხან, არ გვინდა უბრალოდ გაგვარკვია ამ საკითხში გეზეში განვიხილეთ არანაირი არ გვესმოდა ამ დოკუმენტების არაფერი. მე მივედი და აქეთ მე ვთხოვო დახმარება მაგ მწვანე ალტერნატივას. თავიდანვე ძალიან დიდი ინტერესი არ გამოუჩენიათ, პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ეს იყო მცირე ჰესი და მათ ჰქონდათ დიდი პრობლემები დიდ ჰესებთან. ანუ ცდილობენ, ახლა ცდილობენ სხვას გადააბრალონ. იცი რა, იქ ვიღაცა მართავს ამ ხალხს. არ ვართ სულელები, ხო? არც გიჟები ვართ, ვიღაცა მოვიდეს და მართავს ასე. ანუ ეს დავასრულოთ უკვე, მინდა რომ ყველას მოგცეთ და ბოლოში კიდევ ჩვენ უფლებადამცველებსაც მოსაზრების გამოთქმის შესაძლებლობა. ლუიზა, თქვენც მინდა რომ ბოლოს იყო. შეხედვაზე ლუისის ცენტრალურ კლუბში ქონდა საუბარი. აი სიკეთეებზე დაიწყო, ეხლა როგორც დაიწყო ლაპარაკი, სიკეთეები მე არ გამიკეთებია, რაც თქვენ ამთხოვეთო ყველა პირობა შემოსულებია და სიკეთე გამიკეთებია. მე ვუთხარი ბატონო ლაშამეთკი, ერთი თხოვნა, თუ სიკეთეს ქნელი ხარ, მოდი აი სასმელი წყალი გამოგიყვანე მეთქი, აი სიკეთეზე, სიკეთისთვის, ამ ეს თავი გავანებოთ, თუ სიკეთის გაკეთება გინდა ხეობისთვის. აი ესე გასტოლებით შემოხედა თვალები გადმოუტრიალა. არაო, ესე თუ მაშინ ნებინო მე სიკეთეს ვერ გავაკეთებ. მაშინ რატო იზახი მეთქი რომ სიკეთეს აკეთებ. რის გამკეთებელი ხარ შენ? ჯერ ხო უნდა გააკეთო სიკეთე რომ დაგიფასდეს. აი ნახეთ რა იკითხა მან, თუ შეიძლება ჩემი გასვლის შემდეგ კითხეთ, აი ლუიზას მინდა ვკითხო, რატომ არა ეს ჰესი? ერთი მიზეზი მითხრა, რა სუშავებს ჰესი ხეობას? თუ შეიძლება. ვიცით რა, მომხრეების მხრიდან ყველაზე მეტად აი ემოციური, თქვა, ძალადობა მოწინააღმდეგეებზე ზუსტად ამ ნაწილში იყო, რომ მუდმივად აპელირებდნენ იმაზე, რომ ჩვენ ვინც მოწინააღმდეგე მხარეს ვიდექით, არც ერთ ჩვენთაგანს არ ქონდა ესე ვთქვათ, არგუმენტირებულად დასაბუთებული ჩვენი პოზიცია, სამაგიეროდ ერთეული ტიპების კონდიციონერები უფრო მნიშვნელოვანი ყოფილა ამ ესე ვთქვათ, ჰესის საკითხში და პირადი ტურისტების თემა და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩვენ სულხანიმ ძალიან კარგად თქვა, თავიდან როდესაც ეს თემა ამ თემაზე დავიწყეთ მსჯელობა და როდესაც უკვე აი ჟურნალისტებთან მოგვიწია მოწინააღმდეგე მხარეს, ვინც ვიდექით კომენტარების გაკეთება, მივხვდით, რომ ყველა თანხმდებოდით იმაზე აქტივისტები, რომ ვიყავით წინააღმდეგი, მაგრამ რატო ვიყავით, ეს არ ვიცოდით. ამიტომ დავიწყეთ, თქვა, ორგანიზაციებთან და ჯგუფებთან, რომელიც ამ თემაზე მუშაობდა, მათთან მუშაობა, კომუნიკაცია, მე მოსახლეობას ვაცნობდით, თქვა, ექსპერტების დასკვნებს, რა ზიანის, რა მოგების მოტანა შეეძლო ამ ჰიდროელექტროსადგურს ჩვენთვის. მოკლედ, პირდაპირ გეზერში საკითხი ცალკეა, იმიტომ რომ გეზერში პირდაპირ გვეუბნება, რომ გეზერში გადმოკოპირებულია სხვა რეგიონში მშენებარე ჰიდროელექტროსადგურიდან, ამიტომ შეუძლებელია სხვადასხვა რეგიონში გარემოზე ზემოქმედება ამ კონკრეტულ ჰიდროელექტროსადგურს ქონოდა. მეორე, პირდაპირ წერია, რომ სერიოზული წყლის პრობლემის წინაშე დადგება ხეობა, მაშინ როდესაც დღეს კიდევ წყლის პრობლემა გვაქვს ჩვენ, იმიტომ რომ რეალურად ოჯახი არ არსებობს, ვისაც ეზოში ჭა არ აქვს.
და ეს გვეუბნება მილებში ალაზნის მოქცევა ნიშნავს იმას, რომ გამოშრება გრუნტი წყლები და აღარ იქნება ეს წყალი არც ჭაში. და ყველაზე მეტი პრობლემა რეალურად ეს არის ქალების პრობლემა, იმიტომ რომ ეს რესურსი, წყლის რესურსი ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილია და თუ ვინმე ამაზე განსაკუთრებულად იზარალებს, იქნება ქალი. პირდაპირ წერია, ეს ემოქმედებს ეკოსისტემაზე, წერია იმ გარემოს ნაკრძალზე, რომელიც იქვე, კაცო, ისევ ვამბობთ. ანუ იმდენად უსუსური არგუმენტები მოყავთ მომხრეებს, ვინც არიან იქ და თვითონ არც ერთი არგუმენტი თვითონ არ აქვს. ეხლა რაც ჩამოთვალა ის პირობები ბატონმა ლაშამ, რომელიც ვითომ უნდა მას შეესრულებინა, აი ეს ყველაფერი იყო ფარსი, ესე ზეპირი დაპირება, ყველაზე დიდ შეცდომას ის რასაც უშვებდა ხეობის მოსახლეობასთან დღემდე იყო ის, რომ ერთეულ ადამიანებს ენდობოდა და ფარად იყენებდა მოსახლეობასთან, რომ ერთეულ ადამიანებს უნდა მოეგვარებინათ ის განწყობა, რაც ხეობაში იყო და უნდა დაელაგებინა სიტუაცია და ყველა უნდა გადმოეყაროს. ეს პროცესი არ გამოვიდა წარმატებული და როგორც თქვენ ამბობთ, აქ და ყველაზე მნიშვნელოვანი გუშინდელ პროცესშიც და ეხლა ამ სხვადასხვა ჯგუფების ინტერვიუების ნაწილშიც არის ის, რომ გუშინდელმა დღემ რეალურად უნდა დაგვანახოს ორივე მხარეს, რომ ორივე ჯგუფს სერიოზული თვითკრიტიკა გვჭირდება. ორივე ჯგუფს გვაქვს გასაანალიზებელი ჩვენი ქმედებებიც, სამომავლო გეგმებიც, იმიტომ რომ ის რაც მოხდა ანუ ჩვენი მხრიდან იქნება, პოლიციის მხრიდან იქნება, ანუ კონკრეტულად ერთი ადამიანის სუბიექტური პოზიციიდან გამომდინარე ვამბობ, მე მაგალითად ჩემთვის არ იყო ლამაზი, არ იყო ჰუმანური ის მეთოდები, რაც იქნა გამოყენებული, მაგრამ მნიშვნელოვანი საკითხი ისმის, რა მიიყვანა მოსახლეობა ამ მეთოდებით გამოიხატა პროტესტი. არ შეიძლება არ დაგეთანხმოთ ვინმე თუ ალბათ სავარაუდოდ ყველა აქ რომ არ არის კარგი სანახავი პოლიციის დამწვარი მანქანა. ორ სიტყვას მე დავუმატე ამ თემაზე თუ შეიძლება რა ამ თემაზე ზუსტად რაც განაცხადა და ბრძანა ლუიზამ დავუმატე წყალი მდინარე ალაზანი ხეობისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ასე ითქვას, სწორედ ასეც არის, რატომ უნდა ითქვას, როცა რეალურია ეს არის ჩვენი ცხოვრების ხერხემალი. მაგის გარდა ჩვენ არაფერი არ გვაქვს. ის მიმდებარე ტერიტორია არის შესყიდული ამ კაცისა 45-50 გექტარი ის რიყე მიმდებარე ტერიტორია. ფაქტურად ჩვენ ეზოკარის გარდა სხვა არაფერი არ აღჩება, არც საქონლის გასასვლელი, არც ხალხის სამოძრაოდ, არც ისა და დავიხშობით დაჭაობდება ჩვენ ხო ვიცით იქ რა ხდება და რა მოხდება. შუა სოფელში რაღაც უნდა მაგის გაკეთება. რაღაცაც ცდილობს, რატო თებში არა სხვაგან შტოტა შორს რატო არ აცდილოს. ან ამანად თქვა ერთი მოგება თუ ნახეთ იმ ხადური ჰესის ორიდან რომელიც მას ზემოთ არის აშენებული. ერთი რაღაცა თუ უბედურების გარდა თუ რაღაცა დაგვინახია მაგისგან მოგება ან ხეირი ან რაღაცა. კაციც კი დაიხშო, მაგრამ რომ ამად ტერიტორია შემოღობეს და ისაქნეს. მინდა მივაწვიდო კიდე ხმა ერთი იმით მთავრობასთან. აშენებულია გესი, ხადურ ერთი და ხადურ მეორე ხო? ეკოლოგიური წყალი უბრალოდ რაც მსოფლიო მასშტაბით არის 30%, 35% იძახიან 10%-ო არა, 20%-იც არ არის საუბარი. ძალიან ყველაზე ცოტა უნდა იყოს ეკოლოგიური წყალი, ანუ რომელსაც სანიტარულ წყალს ვეძახით. საერთოდ არ არჩება. ერთი და უაყენოთ ეს სიტუაცია რომ კალაპოტში ან თევზი იქნება, ანავე იქნება, ეს ეკოლოგიური წყალი ხო უნდა იყოს. ეს ხო ჩვენივე ბუნება არის. კარგი დავანებოთ პანკის თავი და ბუნება, ჩვენი ბუნების აშენდა, მეორე გესი აშენდა ქვემოთ, მესამე ალაზანზე არხზე არის აშენებული ახმეტის შესასვლელში. იქაც ალაზანი წყდება, მერე ილტო წყდება და ამ ხელა მდინარეებს თლიანად რო უწყვეტავთ, რა ხდება არ ვიცი. მადლობთ, ძალიან მოკლედ და სულხანი თამთა და უნდა დავასრულოთ. აი არსებული ორი ჰიდროელექტროსადგურის შემთხვევაში როგორი ზემოქმედება ქონდა ბუნებაზე ორივე ჰიდროელექტროსადგურს დღემდე არანაირი დასკვნა არ არსებობს, მაგრამ ჩვენ ხო ცხოვრობთ იქ ყოველდღიურად გვიწევს იქ ცხოვრება და მოსახლეობისთვის ძალიან მარტივია იმ ორი ჰიდროელექტროსადგურის აშენებამდე და დღევანდელი სურათის შედარება. მაგალითად, ხეობა ძალიან მცირემიწიანი ადგილია და იქ სოფლის მეურნეობის წარმოება შეუძლებელია, რეალურად ხალხი ძირითადად მესაქონლეა
მოსაქონლეობით არის დაკავებული და საძოვრების პრობლემა სერიოზული თემაა. და საძოვრების მხრივაც ეს იწვევს სერიოზულ პრობლემას. მე ჩვენ რამდენადაც გავიარეთ ეს საკითხი და პრინციპში მადლობა. მოკლედ ვიტყვი. მოკლედ აღარ გვაქვს რო დავასრულოთ. ძალიან მოკლედ. უბრალოდ 90%-ზე რო იყოს საუბარი მოსახლეობის, ან ყველაზე მძიმე სიტუაცია აქ ის არის, რომ ყველაზე რთული როგორი 90%-ია, როგორ გამოუთვალოთ, მარტოქისტები არიან, პანკისის ხევის მოსახლეობის ვინ 90%, ასეთი არეული პროცენტია, ხო ფიქრობთ იმას და როგორ შეიძლება 90%-ს მიაღწიო. მაშინ რეფერენდუმია ჩასატარებელი რეგიონალური ასე გამოდის. კარგით, მოდით აი თითო წუთიც რაღა დაგვრჩა, მაგრამ მინდა რომ თქვენი აზრი ჩამოაყალიბოთ დასკვნის ნამდვილად ეს იყო მძიმე გამოცდილება, სადაც სერიოზული შეცდომები დაუშვა ხელისუფლებამ. ცხადია ის წინააღმდეგობა ძალადობრივი, რომელიც ადგილზე იქნა გაწეული, არის პრობლემური, თუმცა ჩვენ უნდა მიზეზები და სტრუქტურული მიზეზები ამოვიცნოთ ამ უკმაყოფილების და თქვენ წაიკითხეთ ადგილობრივების ტექსტები, რომლებიც ჩაგვრის და გარიყულობის ძალიან მძიმე ემოციას აჩვენებენ და არ შეიძლება ხელისუფლებას ეს თვალში არ მოხვდეს და საკუთარი პოლიტიკა არ შეცვალოს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში მნიშვნელოვანია სიტუაციის დეესკალაცია, არ შეიძლება ეხა დაწყებული გამოძიების გაგრძელებაში ხელისუფლებამ კვლავ დაიწყოს იქ მასობრივი დაკავებები, ეს კიდევ უფრო მეტად დაძაბავს სიტუაციას. ეხლა სიმშვიდე არის ყველაზე მნიშვნელოვანი. შეიძლება ამ სიმშვიდის გამო გარკვეული მოთხოვნები დაითმოს, იმიტომ რომ ეხლა ხეობაში სიმშვიდის გაჩნდა და სიმშვიდის მდგომარეობის გაჩენა და დობის აღდგენა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მეორე საკითხი, რაც არსებითია, ეს არის ზოგადად ხეობასთან დემოკრატიული და ინკლუზიური პოლიტიკის და კომუნიკაციის აწყობა ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ ცენტრალური პრობლემა სწორედ კომუნიკაციაში იყო დაშვებული და ეხა ეს ქალბატონმა კილაძემ აღიარა კიდეც. ჰესების საკითხზე მე მართლა უკვე წარმოუდგენელი მგონია, როგორ შეიძლება ეს თემა განახლდეს და ვეთანხმები ბატონ ხასოს ამ შემთხვევაში, თუმცა თუ ეს საკითხი დაიძრება, მაშინ ბუნებრივია, რომ ამ პროცესში უნდა მოხდეს ექსპერტების ჩართვა, მათ შორის დამოუკიდებელი ექსპერტების ჩართვა. ჩვენ ბატონ იორდანაშვილს ვუთვლიდით და ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის თავარი მოპასუხე ბუნებრივია, რომ გარემოს დაცვის სამინისტრო იყო იმ დროს, ჩვენ ვთხოვდით მას დემოკრატიულ გამჭვირვალე ფორმატს, სადაც დამოუკიდებელი ექსპერტები, რომლებიც სპეციალური მეთოდოლოგიით შეაფასეს ეკოლოგიური დასკვნა, ეს არ არის რაღაცა ინდივიდუალური აზრები, ხო, ეს არის კონკრეტული მეთოდოლოგიით შეფასებული და ჩვენ ეს დასკვნა გამოვაქვეყნეთ კიდეც და ვთხოვდით დამოუკიდებელი ექსპერტების ჩართვას და ყველა ამ კითხვის და ეჭვის შესახებ საჯარო დისკუსიას, მაგრამ მათ ყველა ჯერზე უარი თქვეს ასეთ პროცესში მონაწილეობაზე. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, პანკის დღეს ყველაზე მეტად აწუხებს უსამართლობის განცდა. ხო, ეს არის წლების განმავლობაში დაგროვებული განცდა უსამართლობის, ეს არის რეპრესიაზე, სოციალურ კონტროლზე, დისციპლინირებაზე ორიენტირებული პოლიტიკა. უნდა ითქვას, რომ შერიგების სამინისტრომ ბოლო თვეებში შეიძლება ითქვას ეს პროცესი დაიწყო. მათ დაიწყეს პანკისის ხეობის განვითარების გეგმის შემუშავება, მაგრამ გუშინ მე ვხედავდი ეს ამ უწყების წარმომადგენლები როგორ იყვნენ შოკირებულები იმაზე, რაც ისევ ძალოვანმა უწყებებმა გააკეთეს, ხო? მნიშვნელოვანია ხეობაში დაბრუნდნენ პოლიტიკური ორგანოები, დიალოგზე, დემოკრატიაზე ორიენტირებული პოლიტიკა დაიწყოს. აქვე მინდა ვიკითხო, რა სამართლებრივი გამოსავალია, ვთქვათ ასეთი გადაწყვეტილების მიღება, რომ მოუნდეს სახელმწიფოს, რომ მოდი ახლა ლოიალურად მიუდგეთ მათაც, ვინც თქვათ იქიდან ვისაც ხელი წაუწდა და რაღაცნაირად პროცესი არასამართლებრივ კატეგორიაში გადაიყვანა. პირველი რაც უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ არის დეტალური ანალიზი იმის რა მოხდა გუშინ და რამ გამოიწვია ეს ყველაფერი. თუ ეს არ მოხდება, არ აქვს მნიშვნელობა ლოიალურ პოლიტიკას აირჩევს თუ რეპრესიულ პოლიტიკას აირჩევს, სადღაც სხვაგან ეს ისევ იფეთქებს. უნდა ესაუბრონ ადამიანებს პირველ რიგში და უნდა ესაუბრონ ისინი, ვისაც რეალურად შეუძლიათ საუბარი. ჩვენ გვყავს ხელისუფლების მნიშვნელოვანი ნაწილი, საუბარი არ შეუძლია და რომლებიც ბოლოდ არ ჩანან არსად ადამიანებთან ურთიერთობის დროს. ასე არ შეიძლება, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ გვიწევს ძალიან თულ დროში ცხოვრება და იმ პირობებში, როდესაც პრაქტიკულად შინაგან საქმეთა მინისტრი არის ერთადერთი ადამიანი ქვეყანაში, რომელსაც კარგია თუ სადღაც მიდის და საუბრობს რაფორმით და როგორ სხვა თემაა, მაგრამ ეს არის ერთადერთი ადამიანი ყველა კრიზისულ სიტუაცია, რაც ქვეყანაში ჩნდება, პრაქტიკულად ეს არის ერთადერთი. რეალურად ჩვენ გვყავს სხვა სამინისტროები, სადაც პირველ რიგში ევალება მსგავს ტიპის კომუნიკაცია, მანამ სანამ ამ ტიპის სამინისტროები უნდა ერთვოდნენ პროცესებში. იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება რეალურად გაიაზრებს იმას, რა მოხდა გუშინ. დიდი მადლობა. ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს, რეკლამის შემდეგ უკვე ჩვენ შევაჯამებთ აქ გამოთქმულ მოსაზრებებს. ჩემი სტუდიის სტუმრებს კი დიდი მადლობა და დავამშვიდობები, განსაკუთრებული მადლობა თქვენ, რომ ჩამოგზავნით და იყავით ჩვენთან ერთად.
სასწავლოსა და სასურველს შორის არჩევანის გაკეთება. სანამ ჩემს ოჯახში ბარამბინოს შოკოკრემი არ გამოჩნდებოდა. მოხალული თხილის, ჯანსაღირძის და სურნელოვანი კაკაოს მარცვლების განსაკუთრებულმა შერწყმამ უნიკალური გემო შექმნა. ბარამბინოს შოკოკრემი, ჩემი ოჯახის ჰარმონიული კვების საიდუმლო. გამოცადე პერსონალურად შენზე მორგებული მობაილ კაზინო აჭარაბეტზე. სპეციალურად შენთვის შერჩეული სლოტები, შენი თამაშების ისტორია, ყველაზე პოპულარული სლოტების გალერეა. აჭარაბეტ.com, ბარსელონას ოფიციალური ბეტინგ პარტნიორი. ჯანმრთელი ვენების აქცია PSP-ში. შეხვდით გაზაფხულისა და ზაფხულის სეზონს მომზადებული. შეიძინეთ PSP-ში 1 კოლოფი ტურბო მიკრონჯი და მიიღეთ ტურბოგელი საჩუქრად. ტრადიციული ლიტვური 0%-იანი დაბალკალორიული პური. არ შეიცავს საფუარს, საღებავს და შაქარს. ლიტვური 0%-იანი პური. სრულყოფილი სხეულის ფორმულა, ლიტვური საცხობი. მცენარეული, დამამშვიდებელი სიროფი ბიოპასიტი. ბიოპასიტი, ბუნებრივი ჯობია. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. რემონტების სეზონი დაიწყო. მოაკითხეთ უმაღლესი ხარისხის სარემონტო მასალებს. მოდენაში, კერამიკული ფილები, ბუნებრივი და დეკორატიული ქვები, სააბაზანო ავეჯის ფართო არჩევანი. მოდენა ჯორჯია, მაღალი ხარისხი, მისაღებ ფასად. მზერა, მრავალწლიანი გამოცდილება. სიახლისადმი სწრაფვა. გამოცდილება, რომელსაც ენდობი. მზერა, მკვეთრად დანახული სამყარო. თქვენი ჯანმრთელობა, ჩვენი ძირითადი საზრუნავია. პროფესიონალთა გუნდი ერთ სივრცეში. მზერა, ცოდნა, მაღალი ტექნოლოგიები. ჩიჩოების სამედიცინო ცენტრი მზერა. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი, კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. აღდგომის დღესასწაული ახლოვდება. სურთ ყველაზე გემრიელი პასკა გამოაცხოთ. ამაში თქვენ ბეკო დაგეხმარებათ. შეიძინეთ ბეკოს ჩასაშენებელი ტექნიკის კომპლექტი. ან გასკურა და ისარგებლეთ 20%-მდე ფასდაკლებით. შეხვდით დღესასწაულს მომზადებული ბეკოსთან ერთად. კოკაკოლა შეიძლება? კლასიკური თუ შაქრის გარეშე? სულ ერთია. იგრძენით ნარჩევი მარცვლების მაგია. ყავაში ყველაზე მნიშვნელოვანი მისი შიგთავსია. შეიცანით იაკობსის არომაგია. კოკაკოლა შაქრის გარეშე საოცარი გემო. გასინჯე იგრძენი თითოეულ წვეთში. სოფლის ნობათის რძე და მაწონი დამზადებულია საღირძისგან სპეციალურად ბავშვებისთვის 1 წლიდან. სოფლის ნობათის აბავშვო, ბუნებრივი სარგებელი ყველაზე პატარებისთვის. პირველი ლიცენზირებული ქართული პროდუქტი ბავშვებისთვის. მწვავე ტკივილი შეიძლება მოულოდნელად დაგესხათ თავს. დექსალგინი გვეხმარება მწვავე ტკივილთან ბრძოლაში. დექსალგინი, როდესაც ტკივილი გესხმით თავს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ში. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. სიახლე, სოფლის ნობათის რჩეულის დასალევი იოგურტები, როდესაც გემრიელი სასარგებლოა, დამზადებულია სიყვარულით და საღირძისგან. ზაფხული მოდის. თუ სპორტი და სლოტები შენთვის ყოველდღიური გასართობია. კროკობეთი გაძლევს უნიკალურ შანსს შეხვდე ახალ სეზონს ახალ ბინაში. აქცია თამაში მოგებად. დადებ სონი სპორტის ნებისმიერ სახეობაზე. ითამაშე შენთვის სასურველი სლოტები. და მოიგე 5 სამოთახიანი ბინა კიკვიცის ბაღთან. გაზარდე მოგების შანსი პირველ დეპოზიტზე მიღებული 10 ბილეთით. კროკობეთზე სამეფო ბინის თამაშები დაიწყო. krokobet.com გაერთე უსასრულოდ. 14 მილიარდი წელი ჩვენი სამყარო ელოდა ახალ მილკას, რომელშიც რძიანი შოკოლადის სინაზე და კაკაოს მდიდარი გემო ერწყმის ერთმანეთს. აღმოაჩინეთ ახალი გემო, რძიანი შავი მილკა.
პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყობები. ინკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. დარჩენილი გავიქნე ცოტა. ხადრო. წვიმს. თუმცა წვიმა უყვარს. და ვიცი რომ წამიერად დაკეცავს ქოლგას. და წარმოსახვაში შეეზავებს ახალ ფერებს. მას ერთი სული აქვს. დღეს სხვებთან ერთად ნასწავლი თამაში. სახლში ისევ გააგრძელოს, რომ მოსვენება არ მოგცეს. ძილის წინა ტრადიციას არც მე დავარღვევ და ისევ ჩემს საქმეებს მიუბრუნდები. თუმცა ამ ყველაფრის დაბრუნება შეუძლებელია. რადგან ის, რაზეც ვსაუბრობ, უკვე წარსულია. ნუ ამოატრიალებ საკუთარ ცხოვრებას. შინაგან საქმეთა სამინისტრო მეტი სიცოცხლისთვის. ტივოლი გელიცენა ავტოში. რეალური ფასი, ხარისხი და 5 წლიანი გარანტია. ტივოლი მიყვარს. სცენარეული, ხველის საწინააღმდეგო სიროფი კუკა. ბუნებრივი ჯობია. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიმს. ბეთლაივზე პოკერის ტურნირების სერია დაიწყო. გამოიმუშავე 550 ლარის რეიკი პოკერში და მიიღე გარანტირებული 100,000 ლარიანი ტურნირის ბილეთი. ბეთლაივი, გაერთე შენს გემოზე. თუ თქვენ კვლავ გინდათ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, იქნებ მოგინდეთ წინ რომ სახლი დგას. ფიქრობთ, ვინმე რომ ძეგლი დამიდგას. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ. იქნებ ის გინდათ სხვას რაც არ აქვს. სურვილებსაც ხომ ბოლო არ აქვს. 1000 ლარსაც თუ სურვილებში თვლით ყოველ თვის ბოლოს, 25 წლით მიდით ინატრეთ რაც გულსადია ეს ხომ მოგების წელიწადია. და თუ არ გინდათ რომ სურვილი დარჩეს სურვილად, ჩაერთეთ ავერსის ფრედი ბარათის გათამაშებაში, რომელშიც თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 5ჯერ 10,000, 25,000, 50,000 ლარი და ერთგულების ჯილდო 1000 ლარი ყოველთვე 25 წლის მანძილზე, ანუ 300,000 ლარი. ავერსი გისურვებს ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ასეთი გახდათ ხალხის პოლიტიკა. დღეს ჩვენ მოვისმინეთ პანკისის ხეობის ადგილობრივი მოსახლეობის მოსაზრებები. მათ ბუნებრივია აზრი არ შეუცვლიათ, მით უმეტეს ვერ შეიცვლიდნენ იმ კონკრეტული სპეცოპერაციის შემდეგ, რაც ჩვენ ყველამ ერთად გუშინ პირდაპირ ეთერში რამდენიმე საათის განმავლობაში ვნახეთ. ამ ეტაპისთვის შეუძლებელია იმის თქმა, რომ 90%-იანი თანხმობა, რა პირობას თქვა მინისტრმა გახარიამ, ამ ჰესის მშენებლობას ჰქონდეს, ეს რაც შეეხება საქმეს. მანამდე კი ვიდრე ჩვენი გადაცემა დაიწყებოდა, ორი საინტერესო კომენტარი გაკეთა. ერთი ეკუთვნოდა პრემიერ-მინისტრს, რომელიც პროცესიდან დღენახევრის შემდეგ გამოჩნდა. მამუკა ბახტაძე ამბობს, აგრესია არის მიუღებელი, პასუხი იქნება ადეკვატური. გიორგი გახარია კი ამბობს შემდეგს, როდესაც ვამბობთ, რომ გამოვიძიებთ ყველა ჩადენილ დანაშაულს, რა თქმა უნდა, გულისხმობთ ისეთ დანაშაულსაც, რომელიც იყო ჩადენილი პანკისის მოსახლეობის წინააღმდეგ. საინტერესო ეს ბოლო განცხადება ჩვენი სხვადასხვა ток-შოუ ბუნებრივია განაგრძობს ამ მიმართულებით მუშაობას, რომ მიიღოს ამ კონკრეტულ კითხვაზე პასუხიც, მათ შორის რას გულისხმობდა შინაგან საქმეთა მინისტრი. თქვენ წინ დღეს გელით ახალი ამბები, რომელიც ცოტათ დავაგვიანეთ უკაცრავად მათ. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით 2 დღის თავზე გადაცემაში პოლიტიკა.